სერიოზული პოდკასტი. Salami podcasti, ara seriozuli se vdai se vtka internet-a, ce am ocrobe, rogor ce credit, guși i-ho da i-do, dresas da i-do, arhis generalul sponsori, ho gaxu tuina, tu ar gaxu ce gaxu ne, ta acara beti gaxu, ta dres Gheorg im caus, Danelia, kas, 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 Salam, ai Magram tschela, modi uagi arot. Odina arat, han magram arat tschela. Men motozi gau grill dira. Men motozi movedi. Tres ma bai kere bis kubi gua koriu motozi mura moto. Ise mit chare. Men huskarna was. Vin kwa vina kaus? Kafere iseri. Huskarna. Arit si ege brandi KTM is. KTM. Ah, sota futuristuli vide bitru. Ho anu mumauli spikes kaus. Kego ne ba electro bike ia. Arada. Tetri design e bitru a dar agat ser. Practica si rogoriu. Bicio, kalakshi ai zan moto. Se ha ce mitzmis Kristesi as moto zetu ije kira. Natasi ani kaus ki dia khamdez qada Hayabusa ragat sa Suzuki ragat sa ibmara. Kalakshi mem goni yaro ce mi jovia. Magram ratkama unda kalaks katsde bitu ara didi dravi ginda giji bit. Ramdeni ak, otkhasi ak, mar tsona tsara ak didi. Tsona ak zan suboki. Da საცობებში მოსახერხებელი როგორ აიცი ნახევრად კაფერე ისერია უბრალოდ ფეხის ისა რა ქვია სადგა ქვემოთ გაქვს თუ წინ გაქვს თუ უკან გაქვს არა აი ზუსტად შუაში ქვემოთ და ოდნა უკან ხო ან ძალიან კომფორტულად ხარ სტრიტის კაფეს ხო სტრიტის კაფეს ვარიანტია ქარხნული ახალი იყო თან ვიდეოც მაგაზე და რაც ხო 10-მდე ავედი უკვე გარბენზე და საკაიფოა ძალიან რა დაგიჯდა ბიჭო მე არ დამჯდომია მაგრამ ისე თუ არ ვწდები მე რო აჩუქეს მაშინ ღირდა 18-მდე რა ლარი 18-მდე ლარი ხო ანუ არ ეტა და 6-7000 დოლარი ხო აი მე ახალი გამოვიდა ჩემი 19-იანი თუ 20-იანია ბიჭო არა кайსაა რომ ნუ ახალი ცენტრი და რომ გამოყავს მაგას საკე ბონუსები აქვს რა ეს არაფერი აჭდება გარდა ზეთის ცვლისა და ორჯერ ყავდა ზეთი აკაკა უნდა გაატარო ხო ეგ გავატარე და გამტანჯა ეგ რა ბონდი 300 კილომეტრი უნდა იყო 30 იყო თუ 1000 1000 კილომეტრი უნდა იყო 20 კილომეტრი იყო არა 20 არა ტახომეტრის არ ვიცი როგორ ქვია ქართულად აი ხო იცი რაღაცას აღარ უნდა გადააცილო რომ აწითლებდა მერე ხო აი არაჭერა და დავიტანჯე და როდის ხდები რომ გაიარა მაგან კილომეტრაშო გადახვალ მე ადი ხარ ცენტში და იქ ისინი რაღაცებს უკეთებენ და მე ვზათხარ რა ბიჭო ახალი მოტო ცხოვრება შეანყოლე ეგეთი ხო მეც არა ეს პირველი იყო და მე რა მოტოებიც მიყვარს ისინი ახლები რომ ვიყიდო უნდა გაყიდო ორი ბინაჩი არა მე შანსი ნოლი მაქვს ამან უნდა გაყიდო ბინა შანსი არ მაქვს ბიჭო მე ამან ეხა ეს ვიყიდე როგორ იცი აი ხო იცი ძალიან რო გაგაგიჟებს უმოტოობა ანუ 800 ხო ეხა რა არის ეგეთ ეს არის BMW F800 რა სტრიტია არის 900 თუ 800 ზალა CC ნორმალური მოტო არის. არა, ცუდი არა, თან სუბუქია, ჩოპერების მერე 500 კილოიან ჩოპერის მერე ველოსიპედი მგონია. მაგრამ პონტი რა არის, იცი რომ 8 წლის მანძილზე სეზონი არ გამიმაზავს 24 საათი მოტოზე რო ზიხარ ჩოპერზე. არ ყავდა ხო, მერე და ეგ ალბათ აფტრესა. ერთი წელი იმენა გავრეკე. მე ხოცე რაღაც კუშს რომ მოიგდებ და შევედი და უცებ იმ კუშად ეს გაიჩითა, ვიყიდე ერთი კატაობა ბათუმში ჩავედი, ჩამოვედი და მივხვდი რომ გასაყიდი. ანუ შანსი მე. ახალი ნაყიდი გექანო. აი წინა ზაფხულის ბოლოს რა სეზონის ბოლოს ვიყიდე და თითქმის არ მივლია. ბიჭო, სხვათა შორის ძალიან კონკურენტულ ფასადი ჩდება მოტოები, მე რასაც უყურ. შეიძლება მოტოციკლეტების სეზონი გავდება და იმითო. ანუ რაღაცა кайფა ფასებში ყოველ სეზონს ბოლოს და ყოველთვის იაფტება. ზოგადად სეზონზე რო იაფტება, კაი, ესე იგი. Ну, გააჩნია რა მოტოს ეძებთან რა. რაღაცები იმიტომ რომ შემოიყარა პროსტა. ძალიან ბევრი ხახო მოტოკულტურა მასე თუ ისე რაღაცა ნაბიჯები გადადგა. ბიჭო, აი ელექტროზე რას ფიქრობ მაკუთხით? მე ელექტროჩოპერი არ ვიცი არსებობს თუ ჩოპერი არა მაგრამ ზოგადად ელექტრომოტოციკლეტი მგონია რომ მე ზოგადად სიახლეების მიღება მიყვარს ხომ მე ძალიან და აი სიამონებით გავტესტავდი მაგრამ არ ვიცი რამდენად გავტესტავდი მეც მაგრამ რადგან ჩოპერასტი ვარ ხმარო არ ექნება ეგ ფაქტორი გამაგიჟებს ეგ ჩოპერების ერთ-ერთი ხო ანუ ხმარო არ ექნება აი ეგ ალბათ გამაგიჟებს აი ეს რო არ ექნება ეგეც ალბათ გამაგიჟებს ვიბრაცია ხო ვიბრაციები ანუ ჩოპერს ხო აქვს თავისი რაღაცა მაგრამ ეს ვიდეოები ხო განახე ბალანს რო არ კარგავს და წიხლით რო ახტებიან და მაგნიტების სისტემაზე რო აკეთებს. აუ არ მაგ თანახე, მაგრამ ვიცი. მოტო ესე რომ მოყვება ტიპს ხელით რო აჩვენებს და რაღაცეები. ეგ ელექტროები? ელექტროები. მართლა. და წარმოიდგინე, აუ ეგ ნიუსი აქვს ხო. გაზ და ფეხი ტიპები ასკდებიან და არ واردება რა მაგნიტური სისტემით ბალანსდება რაღაცა პონტია. იმ თავისივე თავს შეიძლება ესეთი ის კონდეს ანუ. რაღაცა ხა შიგნით რა, ანუ ეგეთ მოტოს სიამოვნებით გავტესტავდი, მაგრამ მე სუპერმოტოზე მინდა გადასვლა რა. მე სუპერმოტო. სუპერმოტო არის. მე ხო 4 წელი დაუნჰილზე კატაობდი კი არა, აი სპორტის დონეზე მქონდა, დაუნ მაუნთეინ ბაიკი, ველოსიპედით დაშვები და ძალიან მევასება ზოგადად რა და სუპერმოტოს არის ზუსტად იგივე, ოღონდ ძრავიანი ესე თქვა, ქალაქის პირობებში. ანუ მაღალი ტიპი როა.
atara sabura porlebit. Ara, moto, moto, super moto, stilia, super moto, romelic, ai kibebze adihar, chadihar, kadadihar. Enduroa, ogon khalakis chatva. A, vitsi rom. Mixti rogoria. Ai shipebi da ratsebi ki ara, khalakis ogon super moto ra. Ek stili qada pirlo. Terminator 2 shiritits gaurdis, John Connor-i imas ra kvia. Kargat gavixseni ara. Ek paraleli ar gamiketebian. John Connor-i ro gaurdis Terminator-s bazaria. Pirleli moto chemi iqo super moto 125-iani ragatsa da magis mere zhan moga. Magta ekha 700-ians gadaval vujveli ra. Amas ro gavqidi. Shemdegi იქნება უჭო. ჩოპერცადე რა. ჩო ჩოპერი ჯერ არა ალბათ მე. Вообще არ გიცდი რა. Арасамш არ ვარ საერთოდ. რა სიცოცხლე. აუ ცადე. ბიჭო ჩემთვის ცოტა კომიკური გმირები არიან ხომ რა ესეთები ნოზია და არა ეს რული არის მოაცხადე. მეც ესეთ რულზე ვერ ყავი. არა ჩოპერი მე ყველა მოტოცადე ენდუროზე არ ვანაშდომი. კომფორტული ალბათ არის. არ მაგრამ ახალგაზრდული არ გააკე. ახალგაზრდული არ არის. აი კომფორტი გასაქცევი სპორტული რაღაცა ეგრე არ არის მაგრამ მაჯები არ გткиვა, წელი არ გткиვა. აუ ეგ მეორე პლუსია. და თან ახეხილო წინგიდებს ესე წელი წელს დივანზე. აი შორი მანძილები გევასება, მაგრამ ეგრე სასიარულო არის. ბიჭო, დროის უკან უგზავნოთ, რა ძალიან გევასება, რა ძალიან იას. მაში ჭოპერი გინდა. ხო, აი სტრიტიც და სპორტი ხომ მოკლავს ალბათ. აუ რამდენი ვიბაზრეთ მოტოებს. ხო, არა, ნუ რაც გიყვარს ახლა მაღაზე. იდეაში მე რაც დაუძახე პირველ რიგში რა. კეთილიშვილი თავ სიტყვების დედაოტრი. კეთილიშვილი არსებობს თუ არა, არ ვიცი, მაგრამ უყურებ ხოლმე, უკვე რამდენი ხანია დებ მშენებლობის თემას. კაი ხანია. შენ დებ არ ვიცი, მაგრამ ორ წელზე მეტი არ ვაშენებ ბაგეტებ ბაზარი არა. უყურებ. მე ხო იცი, ვიღაცა რო შენოცნებას ისრულებს რა და რო აკვირდები და რო ემუღამ და ყველა დეტალს რო მახსოვებ, რო შენ რომ იყვა იასნათ თუ რაღაცა ხვდები რამდენი კითხვას დაგისვა, მეც რო დავიწყებ მაგ პროცესს, იმენა გაგცხრილავ, ხო და მე მინდოდა რომ ძალიან ბევრი რაღაც შეკითხვები მაქვს სახლის შენებლობა. კაცმა უნდაო გააკეთოსო ბავშვიო, დარგოსო ხეო და აშენოს სახლი. იყიდოს სახლი არ არის. ეგ ფრაზა არა. სწორედ ეგ მისია შესრულებული მაქვს. ხეების დარგული მაქვს, ბავშვს ეგერ გავაკეთე. ნაკედი მაქვს სახლი, მაგრამ შენებლობის არ ამის შენები. ეხა მოდი, მომიყევი. რითი დაიწყო მაი ყველაფერი? ანუ თავარი პრობლემები რა არის? კალკულაცია როგორ, ანუ მეური რაღაც მაინტერესებს რა. ჯერ ჩეულებრივ ბაიც რო ყიდულობ რემონტში რამდენი ხაია გემართება იქ რო. მაგას რა მომენ მეცინება ხოლმე, მაგრამ რეალურად მან რა იქნება წარმომიდგენი. ჯერ გეტყვი რა ძალიან დიდი დიზაინია. მადლობა. ვისია? ბიჭებს ძალიან დიდი მადლობა. Stipfoldi, ესე ქვიათ. Stipfoldi კომპანიას, ხო, ბექა არის ფაკაძე, ეხა სხვადასხვაშორის მოტო ინციდენტი ქონდა, ერთი კვირის წინ და ძალიან კარგათო? გადარჩა რა, მაგრამ დამტრეულია ბექა. გამოჯამთელება, ძმაო, გამოჯამთელება. ძალიან ნიჭიერი ბიჭები არიან, ბექაც გიოც და მაგაზე საკე ეპიზოდი მაგ გადაღებულ მეორე თუ მესამე ეპიზოდი საკეს არის მაგაზე და მან საუბრობენ რა კონცეფცია. ანუ თელი დიზაინი, თელი კონცეფცია ყველაფერი. ინტერიერი, ექსტერიერი, პროექტი, ვაფშე ყველაფერი რა. თან რომივედი, მოკლედ ვეძებდით რა. თავიდანაც დავიწყებ, მაგრამ ბრიფი მქონდა ძალიან მარტივი რა, რომ მივედით ბიჭებთან, გამისტორდა ისო ჩვენ ხება ახალგაზრდა ბიჭები არიან, ჩემსავით მოტოთი და რაღაცეთ თანამედროვეს ეკიოასება, ეს მის ხედვა რაღაცა და აი ძალიან მარტივი ბრიფი გქონდა რა. მუთხარით რა, იცით თან ჩვენ გვიყურებდა ჩემს რაღაც არქი იცოდა რომ მაგალითად, რა ვიცი, ტექიმევასება, რაღაც არის სპორტი რაღაცეები რა და მიცნობდა როგორც გამომწერი ასე თქვა და მარტივი იყო ძალიან რა. მე და თეო მუთხარით რომ მეთქი ისეთი სახლი მინდა თქო მოხოთო თქო რა, აი თანამედროვე რაღაც მოკლედ ახალგაზრდებს რომ მაგრა დაევასო თქო და აი მოხუცები რომ ნახავენ, აუ ეს რა ლეობაო რო თქო თქო რა. რა ტერსკი შეკვეთა არის, მაგრამ როგორი გასაგებია ხო რა. მაგარი გასაგები ხო. და მე რაღაც ერთ თვეში რომ შეხვდით თუ რაღაცა უკვე სამუშაო პროცესში დაჭი გადაღებული გქონდა, დავა დოკუმენტურე რა, პირველი შეხვედრა, მეორე შეხვედრა, მესამე შეხვედრა. ლამბორგინი და რაღაც ეგეთი იყო, ისა მოკაპს რო ეძახია, ხო იცი, ფოტოებს რო გაჩვენებენ და ეს არის მუდბორდი თუ რაღაც ეგეთი და ორი არჩევანი იყო, ერთი იყო სეტკები, ანუ 4-5 სახლი უნდა ყოფილიყო, თუ იცი ინდუსტრიული საოფისო შენობები რო ახობე ბადეებით. ვიცი როგორ არის, ხო? ეგ სტილი უნდა ყოფილიყო, ერთი იმსესთან უნდა ეთამაშა იქ შუქების შეჭრილები და მეორე იყო ეს რა. ამისი მუდბორდიც იქ და ისიც დერსკი იქნებოდა. კი, ძალიან კაი იქნებოდა, მაგრამ ის უფრო მე სამუშაო საოფისო სტუდია, YouTube სტუდია რო აკეთებ და უძველ გავაკეთებ. მან სიამოვნებით, მაგრამ სახლად ეს უფრო წარმომედგინე. და ტიპებმა ექსტერიერი, ინტერიერი, ყველაფერი დეტალურად, თავისი მასალების გათვლით, კალკულაციით ყველაფერი გააკეთეს. კი, კი, მოკლედ ეგ ამბავი დაიწყო ესე რომ აი მწვანე ბუდაპეშტში რომ ცხოვრობდით ჩვენც, შეცხოვრობდი მაშინ არ ვიცნობდი ერთმანეთს, ხო, შორიდან. კი, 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 მე რამდენჯერ მიყავ ხან ნანახი რა, შენ არ ვიცნობდი, მე გიცნობდი უბრალოდ და უი მანქანით თუ მოტოთ თუ რაღაც ტიქსი ყავა მე გეკენა ხოლმე მოტო თუ არ ცდები რა და მეც მოძრაობდი სული იქ რა, ხო და
მან დრო ცხოვრობდით, ბოლო რო გაიჩითა, უნ კიდე დაიბადა, მერე უკვე რაღაც პატარა ძაღლი გვაჩუქეს და ძაღლის რო გაიჩითა, რომ მივხვდით რომ უკვე ბიზნესი იყო, ვერ ვეტეოდით, არადა რო გადავედით მაგ სახლში. აუ, რა მხელა რაღაცა 70 კვადრატი იყო, 65 საცხოვრებელი ბინა რა და აი ვარ. მაგრამ წლები რო გადის 5 წელი არ შენ შეიძლება უკვე შენი სახლი გიჭერს რა. არა, მე იმიტო ვიყიდე სახლი რომ იჭერდა იმიტო ვიყიდე ეს. აი შენ ხა ეხა ჯერ არ მიჭერს, ხო, ჯერ არ მიჭერს. იმედია, кайხანი არ მოგიჭერს, მაგრამ რო გადის გიჭერს ხოლმე. ხო, ეგ იცის, საყვაიცი. აუ, ფი ნივთები არის რაღაცა და პლუს კოვიდი დაიწყო, იწყებოდა თუ რაღაცა და მოკლედ ვიფიქრეთ რომ აი იცი რა ბავშვური ფიქრები ხა მეცინება ჩემს 2 წლის წინანდელ გიორგიზე რა რომ გავყიდეთ ბინა არ ვიცი ცოტა ეს დავამატებთ 21000 დოლარს და სახსავე შენევთ ეგეთი რაღაცა რა აი ხა დაჟე პირველ ეპიზოდს რო ყურებ ჩემ ვიდეოსას დავცინი რა ეგ შეხო საგერ რეაქტორი უნდა გადაიღო დავცინი ხო და ვაპირე პირველ ვიდეო უნდა დავარეაქტო უეჭვეს და მოკლედ გავყიდეთ გამიმართლა შუაკოვიჩში მოვიდა მოკლედ უცხო მაპიცა მოყიდა თავის დიშუს თუ ბიზა შუს თუ ასე შემდეგ გაიყიდა ეს ბინა და ვა რა მაგარია მაგრამ დავრჩით ქეშით ხელში რა სახლის გარეშე ხო არ ვიცი პირდაპირ თანხებზე ხა შეიძლება დეტალურად ვერ ვლაპარაკო იმიტომ რომ ხო არა არა ეს ხარჯები იმდენზეა გასული ხა რომ მკითხავ ეგეზე შეიძლება არ მაგრამ ის სახლი დაახლოებით რაღაც 120 სპარკლში გაიყიდა გარაჟია და პლუს მქონდა გარაჟი და მოკლედ ეგრე ვიფიქრეთ, მაგრამ წავიდი. მიწა არ ქონდა. არა, მე გამოჩნდა ღვთის წყალობით, მიწა. რისკები ქონდა, ჩემი. აი, მიწა გავაძრეთ თეო ეძებდა 6 თვე მართლა და გაიჭირდა 400, ცოტა. 400 ჩანს უფრო. იმდენად კარგად არის დაპროექტებული, რომ ძალიან გადაგადრაწელებოდა. ღობე სახლია თითქოს, ხო? და ეგ პრინციპი იგი ყო თავარი გაწა. პლუს ქარის და დაზღვევა ქონდა იქიდან ქარია ხოლმე უკვე და სახლი ესე დგას გადაფარებული პროექტი. ხო, დერსკია, დერსკია, ბაზარია. 400 კვადრატ ზოგადად არავინ არ ეძებს, ეხა შე რო სახლის შენების მე მინიმუმ 800 ვეძებ თუ როცა ვეძებ. აი, ყველა თქვენ ამბობს რომ 600 700 დან. ჩვენ ეგრე ვეძებდით რა და ერთი 5 ჯერ შემხვდა ეს 400 კვადრატი ქოში გვარ. ქოში გვარ ვაში არც ვიცი სადა მაგდროს რა. მე ვასება გარიდერს კი არა. არ ვიცოდი ძმაო. ქონში არ გავე. იმოდ როავედი და გადმოვიხედე, მეთქი ნომერი მოიგო. ძალიან ერთს. თან 400 კვადრატი რო იყო, მაინც და ავიდეთ ხო? ავედით, ნახეთ, დავრეკეთ. კიო იყიდებაო, თავიდან არა თქვა, მაგრამ თუნდაც ვერ გაიგო და კიო იყიდე, იქვით ეკით რა, ის მოსწორებულად ეს ახლა სახლებდას და ეგრე დაიწყო ეგ ამბავი რა. 20 ექვსად ვიყიდეთ მიწაც. ჩემი. ანუ ეხა ხო ძალიან იაფიჩანს. ო არ ხანდა. აი, ბიჭო. მაგაში გაგვიმართლა, მე უკვე ფასებში ძალიან გაიგო, მაგრამ ბაზარი არა. მე მოძენეთ კი არა და ბიჭები მოგწონდნენ, იმიტომ რომ აი ინსტაგრამზე ხვდებოდა რილსები რაღაცა. ჩვენ მე რო გავაკეთებდი, ოღონდ ტიპს მიხვდებოდი, რომ ტიპებს ვინც რილსებს აკეთებდა, ეღასებოდა სახლების რაღაც დიზაინებ, წვეტებს უღებდა თავის პროექტებს უღებდნენ რა. და თეომ რა, აი რა კარგიაო ხო, ხედავ ეს ხო ილექება ტვინში ამზადებს სახლის შენება გინდა და დაგროვილი იყო რა და მოკლედ მივედით, შევხვდით ესე მარტივად დავლანდით. და დაიწყეთ მუშაობა, ოღონდ მანდაც მაგიტო დავცინი ჩემს თავს რომ და პონტი რა იყო, იზუმიო გაწვევი, უნდა შეგაწყვეტო. ხო, ანუ პონტი ის არის სიტყვაზე 100-ი თუ რაღაცა 26. აი ეს ფული დაგვჭა ამ ტიპებს ხარ და ამ ფულად გავგიკეთეთ მაინც. მივედით და გუთხარით, რა აი მეთქი მაქს 150-ის ფარგლებში, მეთქი ბიუჯეტში სახლი გვინდა რა. მაგრამ თან ხო ბრიფი მივეცით YouTube-ი გადაღებები ყველა კუთხე მინდა რომ გადასაღები სეტი იყოს, აჭაღრება ხოლმე ვიდეს ლაპარაკი რა და ბიჭებმა კაი კაი კაი, ოღონდ არც კოვიდი არაა შეხურებული, არც ომი არაა. ფასები სხვაგან არის, შემოგიო მაინც მაშინ რა. და მოკლედ რო გავიარეთ მივედით აქამდე, იცოდნენ და ბიჭებმა აიო ცოტაც გაიჭირიოთ, თო ძალიან კარგი გამოდის, ძალიან შეკვეცილად ყვები ეხა ფილი სამი თვის ისტორია. და ნუ აი მაქსიმუმ კაი ჯანდაბას მეთქი 200 რო იყოს მაქსიმუმ, რაღაცას ვიზამთ ან რაღაცას წავიღებთ ან კომპანიიდან იქნებ მოგება რაღაც გამოვიდა, გამოვიდეს თქო რა. და ეგრე დავიწყეთ, იმიტომ რომ გათვლებით მართლა მაქსიმუმ 200 უნდა დავჟალიყო ეს სახლი რა. დავიწყეთ კარკასი, აი ხო იცი, ყველაზე მოკლედ სახლის შენებაში შენც და ვინც არის ვინც დაუშენებია ეცოდნება, ყველაზე სტრაფად გავლადი და ყველაზე ვითომ რო გამშვიდებს არის პირველი კარკასი, რო კარკას ამთავრებ ერთ ფეში. ანუ რო დაიწყეს. სახს გავს რო შეხედავ. სახს გავს და გონია რომ უკვე სახში არა და არის 20%. აი დავდავდებ რა. იმიტომ რომ კარკასია რა, ჩონჩხია. და ჩონჩხი მორჩა და გადავხედეთ ჩვენს იმ ქვეშ და აღარ არის ქეში, იქიდან 26 მიწაში წავიდა აქეთ კარკასი რაღაც რაღაცა და მორჩა თან ხარ რა. ბიზდეც. ხო და აი მანდიყო პიზდეც. აი ეს ხარ ეს არბედი. ხო, კოვიდი შეხურდა. ნაკირავებში ხარ რაღაც. ამ დროს გადავედით ნაკირავებში. ხო. მაშინ არ იყო გაქცეული და $400-500 თქონდა, მინდა ნაკირავე. ეხა $500-400 გაგანიზე ვერ იქირავებ რა, ოფისთან ახლოს ქონდა რა. ხო და თან ბავშვი რო იყო, ძაღლის ხვასთან თუნდაც შობლების სახლში ვერ მიხვდა მას მომენტში.
და რო გაიქცა ეს ფინანსები, მაგდაც გავჩერ კარკასი ავაშენეთ, გვიხარია, გონია სახლი გქონდა რაღაცა და ხო რაღაცა, კოვიდი დაიწყო, გავჩერდით, ჩავიკეტეთ ამ ნაკირავებში, კოვიდი დაგვემართა ერთ-ერთ პირველებს ჩვენ, რაღაც სახლიდან ვერ გავდივართ რაღაცები და ცოტახანი გაიწელა. ცოტახანი კი არა, 8 თვე, 10 თვე გაჩერებული ვიყავით რა. ამ რა საშიში შეიძლება იქნებოდა. ამის ჩათვლით არის 2 წელი გასული, 2 წელი და 2 ის არ ხონდა რომ ერთთან კოვიდის ეს ემოციები მახსოვს, რა გაურკვევლობის ემოცია, რომ ვერ ხვდები პოსტაპოკალიფსი დაიწყო. მეტად არ ნერვიულობ პროსტა რავი თან კოვიდი დაგვიმართა მართლა პირველ სასტელი ვირთხებივით ვიყავით გამოკეთლები YouTube ვიდეოებს აქ მილიონი ნახვები რატო აქ ვერ ხვდები პროსტა სახში ვიზივარ და ვლაპარაკო კოვიდი დაგვიმართა მაგრამ მაგდროს იყო სასტელი ვირთხები ვიყავით მართლა გარედა გვაკვირდებოდნენ და დაჟება მორჩა კოვიდი არ გვიშვებდნენ მაღაზიებში თეო სამლოშუნ და მისვლა რა და არ უშვებდნენ ანუ უთხრეს რომ ბოდიშიო ჯერო ანუ ისეთი მაშინი ყო იშვიათი მე ყველას დაემართა და ყველა მოგვეწია სამზის მოხდილი მაგ ბაზარი არა ხო და მოკლედ ეგრე იყო მე გავს მარტივად რო ვთქვა მე ვიპოვეთ ახალი გუნდი რომელსაც საც თელი ცხოვრება რეკომენდაციას გავუწევ, ვინმე თუ მკითხავთ ახლა შენებაზე, პირდაპირ დავითს გეტყვით. როგორც კომპანია არ პოზიციონირდება ესე, მაგრამ შენ ბრიგადაა. შენებელია, თვითონ ახალგაზრდა ჩვენ ხელა ბიჭია, აზემოსული უცხოეთში ნამუშევარი მენეჯერი, Excel-ში დამლაგებელი საქმის და არა პროსტა იცი რა ძმაო ეს მოგიწონება ეგრე აკეთებს ბევრი. და მოკლედ დავითთან ერთად რო გავიდა რაღაც 7 თვე, დავიწყეთ ფასების დათვლა და მე მეგობარმა მირჩია 300 პუნქტიანი ეხლაც დავთვალე იმ დღეს მაინტერესებს. რამდენი? 300 პუნქტი, ოღონდ ლეიერები ხო არის Excel-ში 1-6 არის და ჯამში დავთვალე 300-ზე მეტი თითოეული საკითხი, მისი ბიუჯეტი, ფასი და საჭიროება გაწერილი. იცი რა მხელა Excel-ის ფაილია, მეზიზღება მაგის გახსნა რა. ეგრე ეგ ანუ ცოტა ეხლა ვიღაცამ შეიძლება თქვა რა თუნდა ამდენი წამოდი ავაშე ეგრეც არ შენდება ეხლა მე არ ვამბობ რომ ეს ხო არა არა ნუ მე უბრალოდ ენდრამეჩი ვნახავ ისეთ სპეციფიკაზია ნუ ვიდეოები თუ არ გინახავთ გადადეთ ცოტა სპეციფიური სახლიცაა სპეციფიური სახლია ანუ ძალიან დერსკი სახლია და ეგეც რელევანტურია რომ მსგავსი რაღაცები ჭირდება და არისო ეგეც დერსკი გათვლილი მაგრამ არც ბიუჯეტი არ გათვლილი მაგრამ ხო ხდები გაიქცა რა და მე დავიმატეთ ეს ხო გაგექცა რა 1.3 ხო გაგექცა საცამჯერ მეტი არ დაждდება იმედი მაქვს ახლა 200 რო ვარაუდობდი 600 არ დაждდება მაგრამ რომ ჯვარი გეწეროს რა და დითხოს აი ერთადერთი მიხვდი პრაგმატულად რა რომ რაღაც რომე იყოს დაიყიდება მაინც 3-ად მაინც გაყიდი იმიტომ რომ მიწა ის ფასი აღარ არის ბევრად ქოში გორა იქ რომ ერთ ძალიან დერსკი ადგილია და ეგ სახლი ძალიან ძვირი ეგ უნდა გაცნარებდეს და ინდივიდუალურია თვითონ პროექტის სახლი არის ისეთი რომ არ არის გამეორებული ვიღაცის და არქიტექტურული ღირებულება აქვს ძალიან მაგარი ეგ მოვასება რა და სტიფლს მაგიტო ვაფასებ რომ აი მართლა აი გონია სახს რო უყურებ თუ რესპონდი იქნება ფოტოს მოცემ ჩავსვათ რომ კი გამოვიშ კი გამოწერებმა ანუ გონია რომ აი ეხა რაღაც მომენტში სპოილერს აწევს და გაფრინდება აი ხომალდის პონტია ძალიან დერსკი ვიზუალია კიდე რა დატია ეზოში ეზოში 250 კვადრატი დარჩა ანუ სახლი ამდენ გამოვიდა გამწვანება სახლი საცხოვრებელი არის 250 რა სამი სართულია მესამე სართული ერთი ოთახი, ჩემი YouTube ოთახი და მორიდებული, მოგზალებული და ჯამში გამოდის 350 კვადრატი, ოღონდ აივანი და ის ძალიან დიდია ვერანდა მესამეზე რა. ერთადერთი მაგან წაიღო. ხო და აი ესეთი არის ეხა უკვე ფასადის დავამთავრეთ და მაგის ჩვენება მინდოდა. ეს ფოტო ეხა წამოვიდა და მე რომ აჩვენებს, აგერ ამოგინათეთ. ხო შეიძლება რომ ამოანათე. ხო ეგ ფოტო. ფიქსდები. კი, კი, კი. აი ვეძებ პროსტა და მაგით ამოანათია, მაგრამ მაგის აი მაგალითად აი ეს როდინდელი არის ეს არის ერთი ორი კვირის წინანდელია ერთი კვირა და ორი კვირის წინანდელი უფ ხო იმერებიც რა უფ ანუ აი წინაც იქნება ხის ფერი ოღონდ არა დამთარებული წინა ღობის ძალიან ლამაზია ძმაო რა ხომალდია ცვეჩი ხო და რომ ყურებ ტრექს უყურებ პროსტა მაყურებლებო თქვენც არ ვიცით და გიო შენც რა აი რომ ყურებ გონია რომ ერთ-ერთი ჩემი პროექტია საქმე რომ მორჩები და წავალი იმიტომ რომ სახლად ვერ აღმოქო იმდენი ხანია ვაკეთე აუ აი ძალიან დიდი ხო მადლობა ღმერთ ცოტა აი შენ უსაფრთხოების საკითხთა როგორ აი აქედანაც წინა ხედი ესეთია და აკეთა ხედი აი ესეთია ძალიან დერსკია ბიჭო ბიჭო უსაფრთხოებაზე უსაფრთხოება არის ის ნაწილი იმიტომ რომ ღობე რო არ არის ხობე ხომ არა თვითონ ხობე არის არა ხომ არა მაინც რა ხო ხდება უშუალოდ ტიპი მოდის სახსეხება რა ანუ დაახლოებით რა მაკონჩი ვიზა მოკლედ უსაფრთხოება არის ის ერთადერთი ნაწილი რაზეც ალბათ არც ვიდეოში არც ასად არ ვილაპარაკებ იმიტომ რომ ძალიან დაცული მაქვს იმიტომ რომ ყველა მთელი საქართველო მიწის ეხა სადაა რა არის და ანუ მაგაზე იზრუნე რა ენით აღუწერელი თან ეხა თანამედროვე იმენა ჩემი ხელით მართავ ხო ყველანაირ უსაფრთხოების სისტემას დაწყებული კამერებით, სენსორებით, დამთავრებული კიდე ბევრი რაღაცებით და ყველაფრით კიდე რაც არის. შენი ბაზუკა დაგეცემა თუ რამე ატომური ბომბი. აი, ახლოს არის ისეთი რაღაცები თქვა. დაგეცემა ეგ პონტია. ბიჭო, ყურე გაპანილობები რა შეიძლება ხამ შენივე ოჯახური ბიზნესის თემა არის მზის ენერგია და რაღაცეები. ეკოფლოუ. ხო, ეკოფლოუს თემა რა, იმ დროსაც რო ქონდა წამოღებული. რამდენად
მზად არის ქართული ინფრასტრუქტურა მაგის აკმოსარგებად. ეგრე კი არის, სადმე ვათრიოთ თუ რაღაცა, აი სახლი და სახში სტაციონარულად რო გავაკეთო. ბიჭო, იმაზე ბევრად მეტად ვიდრე მე მეგონა და შენ გონია ახლა, იმიტომ რომ მაკითხოს ამ, იმიტომ რომ რატო? ძალიან ბევრი კომპანია არსებობს უკვე საქართველოში, რომელიც ძირითადად ინდუსტრიული მართლობის მუშაობენ, ანუ სხვილი თემაა და დიდი შემოსავლის თემა არის. სახელებს ახლა არ ახსენდება ვერ შემოთ, მაგრამ ძალიან ბევრი კომპანია, აი 10 კილოვატს კომპანიებს, აი საავადმყოფოების სკოლებს იმას რო უყენებენ ხოლმე, ხო იცი, პანელებს. ეგ ინდუსტრია მაგარი მოხდილია, თურმე სანამ ამ ბიზნესში შევიდოდი, ეგეთი კარგი დიდი ცოდნა არ მქონდა ამასთან კავშირი. შესაბამისად ეხა ჩემი მეგობარმა სახლი დაამთავრა, მაგალითად, მაგას 5 კილოვატის პანელები უყენია. შენ რა კილოვატებში ვერ ყვევი, რამდენი, ან რა რესურსა მუშაობს? ა შენ სახს რამდენი ამუშავებს? სრული დათვრთი. მოკლედ კილოვატი საათში ითვლება ყველაფერი. მაგალითად, გეტყვი რომ აი მაგალითად ტელევიზორი მოიხმარს რაღაც 150 ვატს. და კილოვატი არის 1000. ან მეგაბაიტი გიგაბაიტის მონტაჟი. 1000 ვატი ხო რა, იმედი არ მიშლება. ხო და თუ რა მე აგვაპატიეთ ხო? ხო, წესით არა. ხო და რეალურად რა არის, იცი რომ კილოვატსაათში ითვლება რა და ეს 5 კილოვატსაათის მიმღები პანელები უყენია ჩემს მეგობარს მაგალითად გეუნ, იმიტომ რომ მე ჯერ ცოტა მიყენია რა. ეგ ნიშნავს თქვენთ გოგას ჩემგან განსხვავებით ელემენტები კი არა აქვს, მარტივი სისტემა არა აუხსნი რომ, იმიტომ რომ ყველა მეცოდეს. დაზოგავს თუ გინდა ელექტრომაში ესეთი რაღაცა. რაღაც დივაისი 5 გიყენია იუზერისთვის აუხსნი. გიყენია ზემოთ ისინი პანელები. ის ენერგიას იგროვებ, ამ ყუთის მეშვეობით თელაში უშვებ, ანუ საერთო ქსელში. და მე თვის ბოლოს შენ რო გადასახადი მოგდის, იმ საერთო ქსელიდან გეთვის გეკვითება. და თუ მეტი გამოიმუშავე? მეტი პლუსში გიჟდება. და როცა გინდა, ანუ ხარჯა არიხდი რა დენს ეგ არის. ანუ გაყიდე პონტი არ არის ელექტროენერგია? იმდენი გამოიმუშავე რომ გადაგიხადე. ეგ უკვე ინდუსტრიული საქმიანობა აქვს, ჭირდება რაღაც რაღაცები და დიდ პაიმებს რო ფერმებს რო აშენებს. ხო, ბაზარი არა. ეგ უკვე სხვა თემა, ინდუსტრიული და მაგასაც აკეთებს ალბათ ვიღაცები კი არა და უყურე სიტყვაზე იმის გარდა რომ გიქვითავს რა, ანუ უფასოდ გაყვა პონტი. რაღაცა რო იყოს ავტონომიური რესურსი ხო აქ რო სიტყვაზე ქალაქში ყველაფერი დაიწვა განადგურდა, მაგრამ მე შუქი მაქვს. ეგ არის ეკო ფლოუ. Welcome to the club. მოკლედ, ელემენტები გჭირდება მაგ შემთხვევაში. და შენი დამოკიდებელი სისტემა. მე რა სისტემა მაქვს ახლა მე ვიტყვი რა, ეს გოგას შემთხვევაში აღნიშნე რომელიც ყველას აკეთებს ეკო ფლოუს გარეშე. მე მაქვს ახლა პირობითად ორი პანელი სახურავზე უნდა დავამატო 800 ვატი, ჩათვალე 1 კილოვატი რა. და დაბლა ტექნიკურ ოთახში, რომელსაც ვიღებ ხოლმე, მან დაყენია 7 კილოვატის დამტე 7 კილოვატიანი ელემენტი, ანუ ორი ეკოფლოუ ერთმანეთს და იქ რომ მოვიტანე პატარა ზურას რო ვაჩიქეთ, ეგეთი დიდი 3 კილოვატიან 3 კილოვატ ნახევრიანები ორი წელი. აჰა. ეგ ნიშნავს რომ როდესაც დენია ტენის ამ ელემენტებს, ის მზეც ტენის, ორივე ტენის რა. ეს რო გაივსება, ჩერდება რა და იგიდებს. და როცა ყველაფერი ჩახრება, მთელი სახლი, ოღონდ სახლის ის ოთახები, რომელიც მე გათვლილი მაქვს, რომ ყველაზე კრიტიკულია რომ იმუშაოს მითხას, ტუალეტის განათებები, ცხელი წყალი, მაცივარი, ეგეც კრიტიკული ხა კომფორტის რაღაცებია. ხო, ბაზარია. ეგენი ჯდება ავტომატურად ეკოფლოუს ელემენტზე, იმიტომ რომ ეკოფლოუს smart პანელი მიყენია, რომელიც რომელიც საშუალებას მაძლევს რომ გავასმარტოთ ეგ ნანახიმად ეკტრონელია ის წვერავა და თავის მეუღლერობა ხა სამზაურად წავიდნენ. ეგ სპეციალურად მანქანისთვის ხო რაღაცა ეგეთ პანელი უნახე რა. სახლისთვის ცოტა სხვანაირია რა. ან ტუპოი ის რო არის ჩართველები ხო იცი ეს სახლში. ეგ ერთდება ამ სახლის smart პანელზე და ჩათვალე რომ ეს შენი მთელი სახლის შიტი გაქვს გაჭკვიანებული ეს Wi-Fi-ით შედიხარ და საძინ ბავშვი საძინებს ისარ. ხო Wi-Fi-ს არ გაჭკვიანებული. ხო და ეს ელემენტი ამ smart პანელზეა, smart პანელი ანაწილებს ყველაფერს, ყველაფერი რომ დაიწვას გარეთ შენი სისტემა გაქვს ქოშიგოროზე, თან ძალიან ხშირად ხდება შუქი. და მოკლედ ეგ სისტემაა. პოსტაპოკალიფსური სისტემაც რო იყოს რაღაც მოხდეს შენ ცოტა ხანი გაგა. დაჟე დენის საერთოდ რო გაითიშოს მზეზე შემიძლია მარტო იყოს ხდები, ეგა ამბავი რა. და ცოტა ხანში ველოდები ტურბინის თემას ქარის სახლებისთვის გამოშვებას და უეჭველი ქოშიგორაზის უკარია, უეჭველი ვიყენებ სახურავზე ეს აწეული სპოილერი რო სახს ქონდა. ეგ მაგისთვის არის. სერიოზულში ზახი ხა მაგას? კი, კი. რაღაცა მოცულობის ტურბინები უბრალოდ ამეს აწავედი, იცი? გორში რო მე ვისოლებთან დგას გიგანტურები, მაგ ხელას ვერ. ეგ პატარა რა. არა, სახლებს ვაპირებენ მართლა. არის გამოშვული უბრალოდ დიდად ენერგო ისეთი არა, მოკლედ ჯერჯერობით არ არის ძალიან დახვეწილი ეგ ტექნოლოგია, მაგრამ მუშაობენ და იმედი მაქვს რომ იმ დონეზე იქნება რომ დავაყენო ღირდეს. თავარია რომ აი ღირდეს რა. აი ღირდეს ახსენე, უყურე ხარჯის პონჩი რა, როდის გადიხარ მინუსში? მინუსში კი არა, როდის გადიხარ უკვე იქ ხო რა. ეკოფლოუს შემთხვევაში სიმართლე გითხრათ, დათვლილი მაქვს თქო ესეთი არის, მაგრამ როგორც მახსოვს დაახლოებით 10-დან 15 წლამდე იყო, თუ არ ცდები, აი
სტანდარტული გზით რო აწყო ეს შენი ისა რა მზის პარკი. ანუ ის ხარჯი უნდა გაწიო, რასაც 15 წელში გაათანაბრებს უკვე. თუ ხდები 10 წელი იყო, ხო, ანუ 10 წლის მერე პლიუსში ხარ თუ რაღაცა იყო რა, ზუსტად არ მახსოვს. ხო, მაგრამ ბევრი ბენეფიტი აქვს და მაკონჩი ღირს რა. ბიჭო, ყველაზე დიდი ბენეფიტი ისა რომ მართლა ხოში გორაში გვაქვს ჯგუფი რა, ხოში გორაში და დაგვამატეს იქ როგორც მეზობლები. ყოველ მეორე დღეს ჯერ არ გადავსულვარ. ყოველ მეორე დღეს იწერებიან შუქი თქვენთან აჩაკ რა, შუქი თქვენთან აჩაკ რა. რა თქმა უნდა. ზანხშიდა ხდება იქ, იმიტომ რომ ქარიანი სიურც ადგილია და სუ დაზიანებებია ხოლმე, მაგრამ რავი, შენ არ გეხება საბურთალოზე, ეხა ამ ბოლო დროს საფხული როა სუ შუქი ქრება. მე საბურთალოზე არო. აა, მაგი. მე დიდი ღომში ვიყიდე, გადავა. დიდი ღომში ეთყობა არ ხარ. ბიჭო, ჩემ. აი საბურთალოზეც ამდენჯერ გუშინ წიკვილეს ექიმთან ვიყავი და ბრეკეტი მოხსნეს და ესე გარჩა, ბრეკეტ მოხსნელი და ორჩი გამატანეს სახლში დენი ჩაკრა და მეთქი ხა ეკო ფლომ კონდეს. არა, არა, დიდი ღომი, მალადეც. დიდი დიღვის. ვაფშე არ მას ხებს ვენაცვალე, ძალიან კაია. ბიჭო რა, კაი, ესე ეგ მაინტერესებდა. ხო და აი სახლის თემაზე რომ ვამბობდი, როგორ უნდა ისო რა ქვია ტასკი რა სიტყვა, ეს ისინი რო გაქრა საქმეები თუ რაღაც ბევრი ხო დავალება თუ რაღაცა. აი მაგ თანამედროვე მიდგომას მე უფრო ვეთანხმები რა, იმიტომ რომ მინახავს ხვეებიც მეგობრებიც ყველა მოკლედ, მაგრამ გონია რომ აი ძალიან მიყვარს თან ესე თანმიმდევრულად რაღაცა ქალწულების პრობლემა თუ ისი პრობლემაა მეუბნებიან ხოლმე, მაგრამ ფასკები გაწერილი მევასება რომ ვიცი რა რა ჯდება, მithumetes როცა ვიცი რომ ვაფშე სხვა უნდა დამჯდარი იყო და ორი წუთკენ წავიდა ომი დაემთხვა, კოვიდი დაემთხვა და ამან გამოიწვია გაძვირება, მაგის თქმა დამავიწყდა რა და ამიტომ გაიქცა ფასები, მაგრამ სხვა გზა არ არის, დავიმატეთ სადღაც 170 სესხი იმფა თანხას პლუს და ეგ და რა პროცენტზე ხარ ახლა მისული? სრული 100%-ამდე რომ შეასრულოს ამუშავება. 90%-ია დამთავრებული. ეხლა ავეტანო, ეხლა ეზო უნდა გამწვანება არ დაგიწყია და ძალიან ძვირი დაждება გული მიგზნობს და ამიტომ როგორ თქვა გულის ქივრით გული მიგზნობს. წელა, აი ხო გევრი, ყოველ ღე ვიცი, ყოველ საღამოს თეო და მე რომ ნახულობთ ერთმანეთს. საკურას ხეები უნდა დარგო თუ რა საკურა. არა, მაგრამ პროექტი გაგკეთეს მეგორებმა, ძალიან კარგი მახალგაზრდა ხალხმა ჩვენა ერთმა ჯიგრომა, როგორც ტიფოლმა. ყველა ყავს თუ რამე ეგრევე ამასურე ყავს ეს. ისეთი საძებარი არ იქნება ხო? სცენარები რაღაც, მაგრამ დაждდება ძვირი რა მაინც, იმიტომ რომ ხო ხდები ყველაფერს თავის ფასი აქვს, ხა შენ შეესამუშავოს რა ფასი ის კაცი ვინც არ ყიფეს ის აფასებს და შეესამუშავოს, მეც მინდა რომ დაუფასო. ეგ დარჩა, ავეჯი მორჩა ისა ისა. როდის ფიქრობ რომ გადახო? ყველა მაგას მეკი. მეც დავემატებ. რომ ვერ მეც დავემატებია შეგვარდავემატებ. ერთადერთი პრინციპი ის მაქ, რომ ზოგადად ხო ყველა ამბობს, რომ გადადი და მერე დაამთავრებ. აი სანამ ბოლომდე არ მორჩება, ჩემ და თავად მან გადავსვლა ის. გუშინ თეონას ვეღარ მოუთმინა გულმა და აუ გიო ხوار გადავიდეთ და მეთქი. ბიჭო, რანაირად გითმენთ გული ისე ცვეჩი მეცე გამოკ. რა კი ვიღებ და ბარემე ვიღებ? ანუ ბარემე მინდა რომ მორჩეს. ჰაუსტური გადავიღო, გადაუსვლა სახში, მერე გადავიდე რა. თან ღვთისწყალობით ის ერთი წლის მერე მოკლედ წამოვედით იმ ბინიდან, სადაც მაქირავები გქონდა და ეხლა ვართ მშობლებთან საგურამოში. და ღვთისწყალობით სახლი გვაქვს ისე რომ აი ხარჯი ყოველთვიური არ გვაქვს რა და ეგ მაწრარეს, თუმცა საგურამოდასი არულ დაანავლელია, მაგრამ არა უშავს რა. არა, ეგ ძალიან დიდი პლუსია. მე ვერ მომითმენდა გულ, მე მახსოვს ეს სახლი რო ვიყიდეთ, ვიყიდე გარემონტებული, იმიტომ რომ დრო არ მქონდა, ბავშვი დაიბადებოდა 4 თვეში რა და ვეძებდი გარემონტებულს და მაგან გაჩვენა. ბინა არის ხო? ბინა 125 კვადრატია. ჭირდებოდა სამი საძინებელი, იმიტომ რომ ერთი კაბინეტად გადამეკეთებინა მაგონჩი YouTube-ის თემაში სამონტაჟო რაღაცეები, ხუთი აივანი მაქვს, იქიდან ერთი გიგანტური ვერანდა. 125 კვადრატი ძალიან კარგია. ბიჭო, ძალიან, ანუ ყოფნის, ანუ ძალიან საკაიფო ყოფნის, ბოლო სართულია, მთელი თბილისის პანორამა მაქვს ვაფშე, ანუ აი თემქის რაღაცა ზეგლებიდან დაწყებული, ბოლო ვეძისამდე თუ რაღაც წნეთამდე იქით. ხედი ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თან გრილი ადგილია. ანუ ძალიან ქარიანი ხო არ დიღო, მაგრამ ეს რაღაცნაირად ცეთი ზომიერად ქარიანი. ხო და რაში გავიჭედე იცი რომ სხვისი გემოვნებით რემონტები ნერვებს მიშლიდა რა და ამ ტიპს ქონდა ისე გაკეთებული, ხო იცი არც იქით რო არ ხო სადა რა და ვერ მოვიყიდეთ თუ არა, მეც ექონდა ნაკირავებში ვიყავით რა და იმაზე გვეძინა ერთი თვენახევარი, ორ სულცოლთა ერთ ტაიმ ხელად მოცდით იყო მატრასი დავაგდე. სვეჩიან სახლი მატრასი. არ სამზარეულოც არის. მატრასზე პირდაპირ, აი საწოლის გარეთ. სვეჩი გეუბნა მატრასზე გვეძინა, ანუ აი სანამ ბავშვი დაიბადა, უკვე ბავშვი დაიბადა, ხო ხდე ნორმალურად პოსტ რაღაცა ნამშობიარებზე ნორმალური ლოგინი გვინდოდა თუ რაღაცა. ისე ვერ ვითმენთ ახალი, აი ახალი ერთად გადავედი თუ რაღაცა. ყველაფერში ვიდევარ გიო, ყველაფერში ტანსაცმელს რო ვიყიდი, აი ფეხსაცმელს რო ვიყიდი, მინდა რომ ეგრევე ჩავიცოდე და ისე გამ. ყველაფერი გუშინ მინდა. ეგ ვიცება მეც მაგ და რაღაცებში დამღუპველია. კარგი არ არის, მაგრამ ის ერთი კარგი ის მაგთვისებას პლუს იცი რა აქ. ბევრს არ ფიქრობ დავიწყო არ დავიწყო. მე პირადად ეგრე ვარ რა. შეიძლება ჰარვარდი არ მქონდეს დამთავრებული, შეიძლება დიდი წლების გამოცდილება არ მქონდეს, მაგრამ მინიმუმ ერთი პლუსი ის მაქვს, ვცდილობ ობიექტურად შევხედო, რომ საქმეზე მალე გადავდივარ.
და მან მალევე ხვდები რა, უნდა გავაკეთო თუ არა და რაღაც სწორ დროს თუ მიხვდები არა, იცი რა არ არის ჩემი საქმე, შევეშვი, შევეშვი თუ არა და ვაკეთებ რა. და ამიტომ უნდა ცადო რაღაც. ორი კაი რაღაც ახსენე. რა მოდი ეს მე როგორ აღვიქვავ გიორგი დანელიას პერსონას, მოდი ესე გეტყვი რა. რო ჩავწიოთ რაღაცა მეგობრული ურთიერთობა და რაღაცა და პროსტა ადამიანმა ადამიანი შევაფასო. იმის გარდა რომ რაღაცა წარმატებული, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული YouTube არხის რაღაცა ლიდერი, შემქმნელი და გამმართავი და მართველი ხარ. ფანტასტიკურად ართმევთ ოჯახი ბიზნეს მოდელს. ანუ მენეჯერიც კარგი ხარ, ანუ ბევრი პონტი არის რა. უყურე, აი მე მაგალითად მივხვდეთ იმას რომ ძალიან რისკიანი ვარ. მაგ ერთი ან კარგი ან ცუდი თვის ამას პოსტფაქტუმ შევაფასებ, ერთი 40 რო გავხდები, მაგრამ რაღაცეებში თუ მინიმალური საბაზისო ცოდნა ვერ მივიღე, მიჭირს ნაბიჯების გადადგმა. ბიჭო, ეგ ლოგიკურია, ეგრეც უნდა იყოს ჩემი აზრით. არა, ვიღაცები არიან, რომ სისულელე იქნება თუ არ იცი ისე რომ იყებ რაღაცას. მინიმუმ ძალიან კარგი რესერჩი ან სხვასთან გამოცდილების მიღება, ან რაღაცა თუ არა გაქვს ისე. კაი, ცუდითვისება რატო არის ეგ? ანუ იმიტომ რომ დროში ხანდახან უყურებ რაღაცას, აქ დრო და მომენტი რა. ეგეც არის. რაღაცა მომენტი ტყუილად არ ჩდება, რომ იმ მომენტს თუ არ გამოიყენებ. გარემო, ანუ შეიძლება შენ კონდეს ხოდი, შენ კონდეს რაღაც, მაგრამ გარემო აღარ გიწყობდეს ახალს, ომი დაიწყოს, კორონა, ანუ რაღაცეების გამო რაღაცეები იმაზება. ამიტომ რაღაცა მყისიერი მოქმედება რაღაც პონჩი ასე. ჩვენ ეს ახლა შემთხვევაში მაგ მიდგომამ გაამართლა, იმიტომ რომ იცი რას ფიქრობდი, რომ შეიძლებოდა ჩვენს ადგილას, ჩემი და თეოს ადგილას ვიღაცას ექნა, ჩვენც ფიქრობდი ჯერ რაღაც პერიოდი, რომ იცი რა, არ გავრისკოთ, მოდი ჯერ გავაკეთოთ, არ ვიცი, ბევრი ფული ვიშოვოთ და მერე დავიწყოთ, ხვდები? ხო. ანუ ბავშვის შემთხვევაში წარი ხომ ხშირად, რომ იცი რა, და მე ლოგიკაა, ხო. არ გინდა რაღაც, მაგრამ ეგრო დავლოდებოდით, ხა წარმოიდგინე, ჯერეთი გაძვირებულზე მოგვიწევა და დაწება ისე ეს გაგვიძვირდება, მაგრამ მაინც და პლუს დღის ბოლოს ხომ მაინც ჩემი და თეოს გასაკეთებელი, ანუ ჩვენი გასაკეთებელი, ჩემი გასაკეთებელი იყო რა და ეხა რომ დაწყები ყოფილიყავი, ბევრად გამიწყდებოდა ალბათ. მაშინ რომ დავიწყე რა და მაგშინ კიდე საკმაოდ რისკი იყო. აი ბევრჯერ შემოვიხედავს თეონა ახო მე უფრო ეგეთი ტიპი ვინც ფიქრდება მაგაზე. მე თუ აკეთებ ეხა უკვე დავაი მივიდივარ ვაწვევი რა და თეო აუ ანუ სწორს ვაკეთეთ, ამ ხელა რაღაცას რო ვიწყებთ სახლი გავყიდეთ. მაგრამ ანუ ორივე ერთმანეთს ანუ აძლიერებთ. მე მჭირდება ხომ თან თეოს ეკითხები აზრს, მაგრამ თეო უჩემოდ ვიძახის რომ აი მე მაგალითად ვერ გავრისკავდი, ესე ვერ გავაკეთებ და ესე გუნდი ხარ, მაგრამ ასწორებს რა. ეგ ძალიან კაი ბალანსი არ ვიჭ. მე ისამაქრო მე პოსტფაქტუმიც მე ნერვიულობა. ანუ რესკად გავაკეთებ და მერე აი ხანდახან ღამეები არ ძინავს, რომ აი ბიჭო, გარანტია არ მაქვს, რომ ხვალ გავიღვიძებ რა. ანუ ცოტა ეგრე უდგები ხოლმე, ხო ხვდები? ანუ იდეაში რეალურად იმიტომაც ვრისკავ რაღაცეებს, რომ მირჩევნია დღევანდელი დღით დავტკბე და დღევანდელი დღე იყოს ნაყოფიერი, იმიტომ რომ ხვალინდელი დღე ძალიანაც მინდა და მჯერა, მაგრამ ნუ არ ვიცი, შეიძლება არ გათენდეს რა. ამიტომაც, მაგრამ რაღაცას რო გავაკეთებ ხოლმე, მერე მაქვს, რომ აი ოპტიმისტი არ ვარ, არც პესიმისტი არ, უფრო ალბათ რეალისტი ვარ. მაგრამ აი სუის მაქვს ხოლმე, რომ აი ბიჭო, ვაი და რაღაცა მოხდეს. აი ხაც ეგ მაქვს, ხო? აი ვაი და რაღაცა მოხდეს და დევნი მაგ ფიქრებს რა, იმიტომ რომ არაფრის მომცემი, არა ნაყოფიერი ფიქრი. შედეგი არის თუ არა? ხო, უშედეგო არის ეგ ფიქრი და ამიტომაც ის მაქვს, მაგრამ მაქვს. იმენა მაქვს. მაგრამ მე მიყვარს მაგის გამოსავლად, მე მაქვს, რომ აი მე ზოგადად არ ვიცი, ძალიან მიყვარს გეგმების დალაგება. ეხლა დაგეგმილი მაქვს, ხო, ორი წლით ადრე რას უნდა მაგა? არა, მე ვში მიდგომა მაქვს, რაღაც პერფექციონისტი ვარ, მაგრამ ძინა საღამოს მინიმუმ კარგად ვიცი მეორე დღეს, რომელ საათზე რა შეხეთ. ეხლა დღეს ანა მაქვს მოვიდოდი მართლა ოფისის დრო მქონდა ზუსტად 2 საათი დანარჩენი მქონდა, შეხვედრები დილის 11-ის ნახევრი და ხო შეხვედრა, მასაჟი, ვარჯიში და ასე გაწერილი რა, ხანდახან ეწყობა. რა თქმა უნდა, ხა სულ კი არ მომწონს, მაგრამ საქმე სჭირდება რა და ეგ რო გევასება დაგეგმა უკვე იმის დრო აღარ რჩება, რომ ინერვიულოთ, თორედ როცა უსაქმურად ვარ მეც, მაგრამ ვისტრესები. დასასვენოთ რომ მიდიორ ვისტრესებით, მო. მეც ეგრე ვარ. აი ხა ბაკურიაში ბევრი საფიქრალი დრო რომ მქონდა გამაქში, მაგრამ არის მოქმედა კარგად. ანუ იმის მაგირად რომ დაისვენე შე შემოთავაზე ვერ დავისვენე. ხო, სუეჩი წელს ვალაგებდი. წელს ვალაგებდი, რა უნდა ვქნა, როგორ უნდა ვქნა თუ რა. ხო, ბიჭო, რაღაც პონჩი ალბათ кайია, რაღაც პონჩი პროსტა ის არის რა, ოვერთინკინგი არის და ტვინს გიბურღავს რა ერთადერთ. მაგრამ რატო დაიწყეს ყველაფერი? უყურე ბიზნეს თემას რო შევეხოთ. რისერჩები და რაღაცები გაკეთებული ქონდათ? კოპტერის თემა სანამ სიტყვაზე ხელს მოკიდებდი, თუ გარისკეთ მაგას? აი უყურე, კოპტერის თემა როგორ იყო? კოპტერის თემაზე რისერჩი დიდად არ ქონდა გაკეთებული, მაგრამ საჭიროება არც იყო, იმიტომ რომ საქართველოში არა, დრონის პონჩი ვიძახო, დრონი იყო ახალი, ეხა ყველამ რო იცის დრონს, რომ ხალხ დრონს ვერ რა იყო არიწოდა. ერთი სხვა დრო იყო, ერთ ცოტა გარდამტეხი პერიოდი იყო ჩემი აზრით. უბრალოდ
მე მქონდა ფეშენი და ეგეთი ფეშენი ვინმე თუ თავისი რაღაცა იდეის მიმართ აქვს ყოველთვის ვეთყვი რომ დაიწყე თუნდაც არ ვიცი დაარესერჩი ხა 1-2 დღე მაგრამ დაიწყე რა იმიტომ რომ მე ფრენა მევასება არ ვიცი ზოგადად ფრზე ყველაფერი მევასება რა ფუზე დაწებო გადაეთ არხზენა და ხო და ფრენაზე დრონ ავიაცია რაღაც მევასება და თქვენ ეს რა აღმოვაჩინე რაღაც დრონის შემთხვევით რა ონლაინ და 2013 წელს კავერზე დავაყენე ეხაც მიდევს Facebook page-ზე ვიცი Facebook-ზე ეგრო კავერზე მეყენა I have a idea უბრალოდ დაუხვეწავი იდეა მქონდა რომ აი დრონი ვიყიდოთ არ იყო საქართველოს არ მქონდა ნახე ონლაინ მქონდა ნახე რაღაცა დაფრინავ და იმაზე კამერა ამე მაგრამ არავის არ ქონდა ესე ლაივ შეგენახა არ იყო არა ვერ არ იყო უბრალოდ კამერა მიმაგრებული თან სტაბილიზატორიც არ ქონდა GoPro იყო აწებებული Phantom 3 სტანდარტზე პირდაპირ რა მაგრამ ამ დროს გადაღება ის არ ვიყავი არ ვიცოდი გადაღება უბრალოდ ოჯახში კამერა რო იყო მე მევასებოდა ყველაზე მეტად მაგრამ გადაღები არ ვიხარ ფოტოებში ეს ხაკუნები ჩემთვის რა და ეგეთი ფეშენი რო გაქვს რაღაც ეს მომართ რო გზნობ რო აუ შენია მე მგონი აუ ცადო ორი წელი მინდოდა ძმაო პროს და ფული არ მქონდა იმიტომ რომ 1300 დოლარი ღირდა და 700 ლარი მქონდა ხელფასს თუ რაღაცა და ვერ გავწდებოდი და ვერ გავწდე თან ეს სესხები რაღაც ესე მოხოდილი არ იყო ეხა რომ თან ცოტა ტვინის არ გაქვს ხსნელი ჩემი აზრით 25 იასნა რა სამდე მეピრადად არ ვიყავი აი მე კონკრეტულად შემიძლია ჩემთვის იგივე ტვინ გახსნას ვეძახი ეხა ცოტა უხეშად შეიძლება ჟღერს მაგრამ ეხაც ვიღაცებს ახალგაზრდებს ვინც იგულებარიან ჩემ ვატყობ რომ აი დინებას მიყვებიან მაგრამ რაღაცა წლის მერე ადამიანებს ეგ ემართებათ რომ თვალსაჩინო ხსნიან და ბიჭო მე მგონი ყველაფერი შემიძლია ფიქრობენ და მაგასაკამდე არ ფიქრობ მაგასაკამდე უნივერსიტეტი ჩათბილისი ვაფშე რა არის ახალი მარშრუტკა რომელი ნომერი სად მიდის მაგაზენ ერვიულობ რა და მე უკვე ეგეთწონავზე აღარ ნერვიულობ იმიტომ რომ ცოტა ზემოთ ადიხარ გონებდივარ რა და ეგ ფეშენი რომ მქონდა მოკლედ მე ორი წლის ფიქრის მე თეოსაც გავუზიარე და აი აუ რატომაც არაო მიდიო და მოკლედ ვის ეს ხეფული მამა სერაფიმ მას ეს ხა ჩემო მოძღვარმა პირველი ფული მივაჭერი და აუ მამა მეთქი ეს იდეა მაქვს და თუ რამე იქნება თქო 100 დოლარად ყოველ თვე გადავიხდი თქო და დავფარავ თქო რა 1000 დოლარს თქო 1000 დოლარი მინდოდა 300 მოგრევებული მქონდა და მოხიკეს ბოლოს ის რა ხურდები ჩამიტვალეს რომ დაგვარებულიყო ლარები რაღაცა ბოლოს წავედი გადავხურდავე და გამოწერე რა და მაგით ჩამოვიდა და რესერჩიო რო თქო მაგრამ გამოწერე დრონი უშუალო კომუნიკაცია და აი ეგ ხარ რო რანე რო და პირველად დრონი ხამი ავაფრინე ხანი გაიგე რა მაგარი რესერჩებული არ მაქვს შემეძლო YouTube-ზე ჩამეწერა მაგრამ YouTube-ი რა იყო არ ვიცოდი მაშინ საერთოდ მე მგონი მუსიკების მოსასმენი პლატფორმა მეგონა ეხლაც რეგ რეგონია თქო ზოგიერთ ეგრე და ჩამოვიდა ღამია და მეორე ესა რომელი მოდელი იყო ახლა ფანტომ 3-ის პრო რა პროფესიონალი უფ ფანტომიო სად გადაახვია წარსულში ფანტომ 3 მე რე სტანდარტი მე ის ვიყიდეთ ხო და თემა იყო რომ გზაშია დრონი რა დრონი არის გზაში და მუშაობს სამსახურში ვარ და მირეკავს რომ შენზე გავიგე დრონი აქო და ქორწილს გადაღება გვინდაო და როგორ გაიგო მარკეტინგით ვიყავი გატაცებული ფეიჯი გავაკეთე პროფილის ფოტო ჩვენ თავაზობთ კომპანია რაღაც არა და მარტო ვარ და კომპანია როგორი ბრენდინგი იცი რომ ერთი გამართული კოპტერი თან სახელი ესეთი რაღაცა ჩამოყალიბებული დიდი კომპანია საჰაერო ვიდეო ფოტო ვიდეო მომსახურება გამართული რა მარტო გავაკეთე ყველაფერი თან იქ ჯიპაში ვსწავლოდი მევასებოდა რაღაც ეს ლოგო მაგას მაგამიკეთა გიომიქაია მე ხა კროსტის დამფუძნებლები რო არიან მე თავისი ბრენდი გააკეთეს და მოკლედ ესე დავიწყეთ რა და რო დამიწყეს და მითხეს რომ 600 ლარი ორ დღეზეო თუ რაღაცა აუ მეთქი ბიჭო 1000 ლარი მაქვს ხელფასი ხა სამსახში უკვე 1000 მქონდა ხო და მეთქი 600 ლარი ერთ ვიკენდზე ხო არ ღადაობ და შევდივარი ესე თურჯიაზე თუ რაღაცა და დრონს არ უწერია ჩამოსვლის დრო და ავიღე ტელეფონი და ურეკი გივის მაღაზეს ვინ მოიცავს გივი არის მაღაზე ჩვენი მეგობარია ოპერატორია იღებს ხოლმე ბევრს მოგზაურობს და ეხახში და აღარიღებს და გივი ჩამოვიდა რამდენიმე დღით ადრე მაგანაც გამოწერა და მეთქი გივი ჩემი გზაშია და ეხ ამ ორ დღეში შეკვეთაზე უარი როგორც და ეგეც არ მქონდა რა მე მგონი რა ხო და გივიაც ეგეთი არის რა აი დავაი რავი დავაი მათ ხო არა და იმ ღამეს გამოვართვი იპოდრომზე წავედი ერთის მიწერ წავა მე რაღაცა უნდა ავაფრინო ასე და რა წითელი მწვანე ზანთებს აფრინ და დაფრინო ნახე ოკეი ჩავალაკე და მეორე დილის ადრე დილით მინივენში ჩავჯექი და ბათუმში გავეშურე იქ გაიჭითა რაღაცა ქორწილი 4 მილიონი არისო და ხარჯულიო იუშენკო დაცვით არის ჩამოსული ძმაო სომეხი ქართული სომეხი უკრაინელი ქართული ეს ოჯახი იყო რა და რაღაც დიდი ქორწილი იყო დიდი კაცის შვილი და ამ ჩემ სახელგანს არ დავასახელებ ოპერატორმა დამიქირაო მე რა როგორც დრონის პილოტი რა მაშინ იყო ახალი გეუბნები ანუ პირველად შეიძლება დახტებოდა ან მეორე საქართველოს შეკეთებაცა და მეუბნება რომ აი ხა შერატონი აქვს დაკეტილი ორი სართული მთელი შერატონის რა და აი აქო ხა შემოვაო мама შვილს გოგოს შემოიყვანს რომ სიძეს რომ უნდა გადასცეს ხო იცი ეს ცერემონია და ამათ თავზე იფრინეო შიგნით რა რავი აი მეთქი ხა არა არ გარვიცი ხა რო ვიღაცა მეგრიხას აი კლაცავდა უნდა რა და მოკლედ 20 სანტიმეტრით
ამ ადამიანების თავზე, რომელიც მილიონებს ატრიალებენ, მე მგონი იმიტომ ქორწილი აქვს და ლამის გადაფარზე, ხო? აი ლამის გადაფარზე ერთადერთი ჩემ თავს უთხარი, ოფლი მასხამდა, ეხა როგორიც მასხამს, იმიტომ რომ ცხელა, მაშინ არ ცხელობ. და აი პროსტა მეუბნები ჩემ თავს რომ გიორგი ყველაფერი ნელაკენი რა. მართლა იუშენკოა დაცვით და რაღაცა. თან კადრიც კაი უნდა გამოვიდეს, ყველაფერი და ერთად დარუნა მოკლა არავინ და ხო? არდებით ამოდა ეს რაღაცა ხალხი და ეს დრონი იხევა შუაზე რა ჭკოზე რა, მაგრამ ლამაზი კადრები ქონდათ, იმიტომ რომ დრონი მაშინ პრესტიჟი ხო? აკონტროლში დრონი დაფრინავდა რა, ისეთი იყო რა და ორი დღე ეგეც წესით ჩამოვედი რომ რა მაგრამ ეგ იყო პირველი საკუთარი შემოსავლის ესე სამსახურის გარეთ თემა და პლუს და ისეთი გამოცდილება იყო და მეორე უკვე ნენელა ჩემ ძმას ვასწავლე, ჩემ მამიდაშვილს ვასწავლე, სამსახურში გავაგზავნე მუშაობა ცოტა ხანი, ესენი მეხმარებოდნენ და ესე გავიზარდეთ პროდაქშენის კუთხით. ეგ პროდაქშენის თემა. ხო და რო გავიდა 6 თვე 1 წელი და ეს დრონების ბუმები ყველა ჩამოიტანა, აუ რა მაგარია თურმე ბიჭო აგერი რაღაცა ინგეიჯმენტი ძალიან დიდი ქონდა კოპტერს Facebook-ზე რაღაცა. ყველა ჩამოიტანა და მე უკვე ვთქვი რომ მეთქი ამას ყველა ჩამოიტანს და აქ პირველობა და მარტო შენ რთულია იყო თქო რა და რატომაც არა. ვიფიქროთ იმაზე რომ ვინმე ყველას ყიდვა რომ უნდა ყველა რატომ უნდა გამოიწეროს, იქნებ წარმომადგენლობა თქო თან DJI როგორც ბრენდი მაგრად მომწონდა რა. თეონას დაწუნებას დაჭირდა ერთი ნახევარი წელი და მე ერთი ნახევარი წელი DJI-ს რა. ხო. აი ეგ ყველაზე მეტად რა მაინტერესებს. ეს ბევრს აქვს მეც მქონია მათ შორის იმის შიში, რომ რადგან უზარმაზარ კორპორაციებს და ბრენდებზია საუბარი, ეხა შენი მეილი იქ რო წერიეს თქვენზე Vardusain-ზე Gmail რაღაცა შეიძლება spam-ში დაიკარგოს მარად. ანუ რეალურია კომუნიკაცია დიდ ბრენდებთან მეილის საშუალებით. ბიჭო, ეხა სხვა დროა. რეალურია, რა თქმა უნდა, რეალურია. უბრალოდ თავარია ის სწორი კომუნიკაციის ეთიკა, სწორი გამოცდილება. აი ეგ ეთიკა როგორ უნდა მე მისი მომცა ეგ გამოცდილება სამსახურში, მეილში, მეილის წერის, არ ვიცი, ეტიკეტი თუ სამსახურეობრივი ურთიერთობა ვიღაცეებთან. მე რო ეხა ეგ სამსახურის გამოცდილება არ მქონოდა და უფრო 15 წელს დამეწო ეგ სტარტაპი, ცოტა სხვანაირი იქნებოდა. მესმის, ხო. ეხაც მეხმარება ეგ, იმიტომ რომ ბევრი თანამშრომელი ყავს ეგეთი, ვინც აი სტუდენტობიდან ეგრევე ჩემთან ეჩითება რა და აი თავში ვიტყამ ხოლმე ხან და ხან რო თქვენ რო არ გიმუშავიათ წესი სამსახურში კი არა და სამსახურში მაგიტო გონიათ ეს რაღაცა თქო რა, იმიტომ რომ 6 მუშაობენ ჩემი აზრით, მაგრამ გონიათ ეს და 6 თვე მართლა 6 თვე ჩალიჩო. აი წერდი DJ-ს პასუხი არ მოდიოდა რა. თეოს უთხოვდი დახმარებას, იმიტომ რომ თეოს რაღაც გამოცდილება აქვს, ინგლისში ცხოვრობდა რაღაცა. სხვადასხვა მეილიდან წერდი თუ ერთი მეილი დონ. აი ეს მეილიდან პროსტა იმენა მეთქი შევუკიკინოთ რა. ეხნახერა ბანალური კითხვა დავსვა. ეგ არტეხავს, ანუ აი იმ კომპანიის პრიზმიდან ერთი მეილი რო ხსნი და 50 მეილი რო გაქვს ერთ დღეში რა. ჩემი აზრით 8 წლის წინ არტეხავდა, იმიტომ რომ DJI არისო ეგეთი მილიარდიანი კომპანია, ეხა რო არის, საკმაოდ დიდი კომპანია იყო, მაგრამ არისო ეგეთი ისეთი რა. ეხა რო არის, ეხა ლამის ეფლი და რაღაც დონეზე შეიძლება მოიაზრო რა, ძალიან დიდი პროდუქცია აქვს. მაშინ მარტო დრონები ქონდათ და პლუს არტეხავს რა, Windows მინიმუმ მიპასუხე არა მითხარი რა. როგორ თეონას ეგონა რო ტეხავდა, ამიტომ მე თეონას მიდი მივწეროთ, თეო მე რემათ მიწერდა და ეს 6 თვე გაიწადა და ბოლოს მოგწერეს რომ თურმე ძალიან კარგად იციან ყველაფერი. გამარჯობაო, ოკეიო, დავაიო, გამოგვიზეიმოთ თქვენი ოფისის ფოტოებიო, დაგვენძრა. თანამშრომლების რაოდენობაო და კიდეო ამ და ამ ტექნიკის მაღაზიებში თუ შეხვალთ, მე ვილაპარაკოთ და ჩამომითვალეს ქართული მაღაზიები. მეთქი თქვენი. ანუ რისერჩი აქვთ იდეალურად ტიპებს აკეთებს. ანუ მიარ რისერჩი აიგრევე YouTube-მა ჩვენი ძმა არის. ეხა EcoFlow-ს ძალიან დიდი პოზიციის მქონე თანამშრომელია ეგ, ვინც მაშინ DJI-ნა გველაპარაკა, მე გავიცანი და მეგობრდით და ეხა EcoFlow-ში ის არის რა, მენეჯერ პოზიციაზე. ხო და ანუ მოგაყარეს კრიტერიუმები, რომელსაც თუ არ დააკმაყოფილებდი, შანსი არ ქონდა. და პირველი 30 кейს შეკვეთა უნდა გააკეთოთ. მაშინ ა ყოდა ფინანსებს შენიტდებ თავიდან. ეგ ვითხრეს, სულ თან შენიტდებ, ანუ ისე არ გიგზავნის არამი და ანუ ის რა ქვია კონსიგნაციაზე მუშაობა, ეგეთ რაც არ არსებობს. შენელებს აი მაგრა კიდეა ყველაფერი და მეგობრობას მაგრა კიდეა ჩემი აზრით ბიზნესის ხალხია. კონსიგნაციის თემა არ მუშაობს. შენ შემთხვევაში ზოგადად არ მუშაობს პონტი, რომ ერთი სტოტიშის გამომიგზავნეთ ამოყიდი კონსიგნაცია, ვინც არის და გიგზავნიან საქონელს, პროდუქტს, შენ რო გაყიდი, მერე უგზავნი ფულს და არა თავიდან უკიდე. ეგ აი ეგ მუშაობს იდეაში, ეგრე მუშაობენ მარკეტი მაღაზიები საქართველოში. აი მაგალითად ხა ჩვენ რო შეგვაქვს პროდუქცია რომელიმე დიდქსელში, მან ეგრე ვართ. მე ან ჩვენ ვაძლევ და რესტორანი მქონდა საკუთარი, მან სასმელი მქონდა ეგრე. კონსიგნაციაზე შემოქონდა სასმელი, რომ არ მეყიდა. რა სიტყვაც ბარს ეგრე ვამუშავებ. ხო და ახლა ჩინელებს, მით უმეტეს DJI-ს და Apple-ს და ეგეთ დიდ კომპანიას, რომელსაც მოთხოვნა იმდენი აქვს, რომ უნდა ეხვეწოთ ან საქართველოს რო ხარ, აი ეს როგორ კიდი ხართ ეს საერთოდ? ეხლა რო ნახილებით გვიჭირავს ეგეც ძა. უცო დინარი კითხო, მაგრამ ლოგიკური კითხო. მაშინ რა ბენეფიტია ფრენჩაიზის? ანუ ეგრე ყველა სიტყვაზე შენზე დიდი კუში. ხო, ანუ ყველა ვიღაცის ხო შეიძლება შენზე დიდი შეკვეთის გაკეთება შეუძლია, გააკეთოს? არ შეუძლია.
აი ეგენი ამიხსენი რა. ხო და 7 8 წელს წინ მაგას ვაკეთებდით ჩვენ. პლიუს ძალიან ლოიალურები რო ვიყავით. პლიუს ჩვენი 15 კვადრატი ოფისი ისე რო დავალაგეთ რო ხუთი კუთხიდან ფოტო გადაუღეთ და ოფისის ფოტო გავასაღეთ. ვაჟაზე რაღაც ამ ფავილიონი მაქვს. ამხელა და ხა დავალაგე და ვაიდი ლინზით გადაუღე მაგცავად იგავ ჩვენ. თანაშრომლის რაოდენობა თქო, საქართველო რო არის პატარა არის მაღაზიებში ხვდით დაველაპარაკეთ და დარწმუნება გვჭირდებოდა ელიტის და ესეთი დიდი მაღაზიების რო დრონი გაიყიდე, დადე გაიყიდება. იმიტომ რომ რა დრონი პროდუქცია რატო შემოვიტანოს, არეცხვანქან აბრა ატრეცხავს, ტელევიზია აჩვენებს, არა მაგალითად. ეგეთი იყო, მაგრამ გამოყვნე და ორ თვეში დავალაგეთ და იმათ გითხეს მერე DJ-მ რო საღოლოდო 6 თვე ჭირდებაო ქვეყანაში შესვლასო და თქვენთანო 3 თვეში შემოვედით თო ორ თვეში და ორ თვეში შემოვიყარეთ რა. ვის ეს 50000 დოლარი? ეს ორი თვე შენ ანახე რომ რაც გითხრეს ყველაფერი დააკმაყოფილე. ხო, მაღაზიებთან დავალაგეთ უთქეს დავალაგეთ 30 კა შეკარით რო შევკარით, არა და 30 კა ეხა ბევრი ჩანს, მაგრამ რეალურად დრონისთვის რა დრონები რო ჩამოიტანო, იყო ალბათ 10 15 დრონი მაქსიმუმ რა. ხო, მაგრამ იმათვის ხო იყო ეს რაღაცა კიცებულება. მაშინ კი, ხო, და მე რო ჩამოვიდა ამ პატარა ჩვენს ოფისში, რეალურად გადავდით ხოლმე ფოტოებიც გვაქვს რაღაცა თეორიზის ესე მაგი და აქ და უკალეს კუთხეში. აი ამ კუთხეში რო იდი ეგეთი ოფისი ქონდა ტიპები რო მოდიოდნენ რაღაც ბარიგული თემა იყო. ამოდიოდნენ ხას 11-ზე 5-3-ან საბდებდნენ. მე 11-ზე ეს ლიფტი გაიღებოდა, შემოვიდნენ ეს პატარა ვიჯექით ესე და ტიპი აბა დრონი ჩამიტვალე, აჰა აბრა ესეთი იყო რა. და მე მაშინ დაუფიქდით რომ სასწრაფოდ ოფისი გამოვიცვალოთ ტირცხილია. სესხი აიღე ასნად. ა 50-ისთვის ხო, მაგრამ ხო ოფისისთვისაც მე უკვე ბიზნესესხი გავაკეთეთ რა და ბიზნესესხი ძალიან სხვაობა განსხვავდება. მე ბიზნესეს სწორად შევაკეთე. ბიზნესესხი იმით განსხვავდება რომ ბიზნესი რომ უშაოს მე იქიდან იხდი ყოველთვიურად რა. თორე მეტი პროცენტი რამე შეხვობა არ არის. აუ, არ მახსოვს ეხა ირე დეტალურად, მაგრამ რა ვიცი რა, პროცენტი არ ამგონია, ხა რაღაცა არ იქა ისე სხვა. მე არ გამკეთებ სუ იპოთეკებია სამახმარებლო მაგ. ბიზნესეს ეს ზოგადად გამართლებულია ჩემი აზრით, როდესაც საქმეს აკეთებ რა. რამდენად მარტივად იძლევიან ეგრე, ანუ ბიზნესი შეიძლება მე იდეა მქონდეს, მაგრამ უკვე ბრუნვა და რაღაცა ხომ უნდა. თუ ლოგიკური რეალურია და განხილვის და ასე თქვა დეტალური კომპანიის გავლის შემდეგ ბანკები წვეტენ მაგას, ეხა რომელი ბანკი დალაგებულია, რომელი არა, ეგ კიდე სხვა თემაა, ქართულ ბანკებთან ცოტა სირთულეა ეგ ამბავი, მაგრამ რავი, ჩვენ პირადად უფრო არა ქართულ ბანკთან გამოვდის, ვერად უკეთესი და დალაგებული ურთიერთობა ვიდრე ქართულებთან არ გავაკეთე. როცა გაგუჭირდა პროკრედიტი ვერად უფრო ხარჩი გვიდგას ხოლმე და ანუ მინიმუმ ლოგიკურად რაღაცებს აკეთებს, ვიდრე სიტყვაზე TBC და საქართველო. არ ვიცი. პროკრედიტი არ არის ქართული? პროკრედიტი როგორ არის სოციეტე ჟენერალი არ არის თუ თუ მე გონშა მე საქართველოს ბანკი პროკრედიტი ბანკი გერმანული არ არის კაცო რამე ბანკი გვაქვს არა ქართული ბიჭო TBC საქართველო პროკრედიტი კრედო ბანკია კიდე კრედო ხომის ბანკად გადაიცა კი შეიძლება კრისტალიც გახდა ბანკი არის მოკლედ არ ვიცი მაგრამ ჩვენ გამოსდელ ყველა ბანკთან თანამშრომლობთ ესე ვთქვა რა გაშულხე მაგრამ აი სესხების კუთხით გარანტიის წერილი რაღაც მოკლედ ბანკი რაშიც უნდა დაგჭirdეს და გამოგადგეს იმის გარდა რომ სარეკლამო გირეკავენ და რაღაცას ხტენიან შე რო გჭirdება მაშინ უნდა დაგეხმაროს მაგ კუთხით პროგრესთან გვაქვს ყველაზე კარგი გამოსდელი თუ რამე სტამჭილია მოგმართოთ ჟენერალი რა ის სოციე ჟენერალი მაგრამ ეს გერმანული არის თუ არ ვწდები თუ ფრანგული ხო თუ ოდესმე დამჭirdება ბიზნესის ხდა იმედია დამჭirdება აუცილებლად პროკრედ მოგადგები თქვენ კარზე ზარით თუ დაგჭirdება ესე იგი კარგად ასახმინდა მიაწექი იმედია ბიჭო ხო ერთი კიდე გადავახვიოთ ახლა იქ რა კომუნიკაციის თემა შედგა, კრიტერიუმები გითხრეს რომ ესე. აა გიწესებენ მე რაღაცა ლიმიტებს, ნუ კონკრეტულად გასაგებია რომ ყოველს თავისი პოლიტიკა აქვს, ყველა კომპანიას სპეციფიკიდან გამომდინარე თავისი რაღაცა თამაში წესები აქვს. მივიდეთ სხვა რატო ვერ იყიდის დიდი თანხით შეხო. ხო და მაგას მინდა დავუმრეთ. ანუ მე გითხრეს რომ სიტყვაზე 30-ის მე აპრიორ უეჭველი 100 უნდა ყოფილიყო. კი, უყურე უნდა შეუკვეთოს კი არ გეუბნებიან, ყოველ თვიურ KPI თუ რაც არის რაღაც მოკლედ გეგმას მინიმუმ რა. ხო, გეგმას გიწერენ, ამდენი უნდა გაყიდოს, სულ მაგაზეა. საუბარი რა. ეხლაც ამდენი წლის მე კომუნიკაციის მე ეგი პიროვნები დაახლოებით ეგრე. ფლოუსთანაც ეგრე არის რა, ყველა ბრენდთან წესით ეგრე არის. იმიტომ რომ ეს ის კი არ არის რომ აი თუ ვერ შეასრულებ ჩახსნი დილერობიდან, შეიძლება ეგეც ქნა თუ მიეწყო და თუ მიხვდნენ რომ ესე იგი შენ არ ხარ რაღაც ძალიან ისე ან არ მდგები სერიოზულად, შეიძლება ჩახსნა ან სხვა გაუშ ან სხვა დააყენონ ან ასე შემდეგ. და ეგ იყო სულ რა, ეხა გეგმები რო გითხრა მეორე თვეს რამდენი იყო, მეხუთე თვეს რა, ახახეს, მაგრამ რაღაცა პროგრესია უნდა იყოს. სულ არის და ეგ მოდუნების საშუალებას არ გაძლევს და პლუს ჩამოყალიბდა ამასობაში ძალიან დიდი ურთიერთობა, ხო? ამდენი მუშავეთ, ვიწვალეთ, არ ვიცი, გვევასება, კომპეტენცია დაგვიგროვდა. ეხაც მეილზე ხო აღარ კონტაქტობთ? თუ მაინც მეილზე, თუ ყველა. ეხა ყველგან Skype, WhatsApp-ია, სადაც არის. ხო, ანუ ფორმა იცვლება ურთიერთობის, რა. კი, უბრალოდ ის არის, რომ თავარი ამ საქმეში ეხა
დრონები ცოტა ესეთია. ეგ ფიქრი ყოველთვის კონდა გიო, მართლა მაგიდან დაწყებული, რომ ტიპი რო გაიჩიტოს, ეხა ვინც ცხოვრებაში ჩემზე ბევრად წინა ეტაპზეა და აქვს სიტყვაზე, არ ვიცი, გადადოს 200,000 დოლარი და რომ უნდა ჩემი ჩაძირვა, კოპტერის ჩაძირვა, კოპტერტექი ჩაძირვა, რატომაც არა. კი, შეიძლება და ჩაეძირა კოპტერტექი ალბათ ვიღაცას, მაგრამ ვიღაცას არ დაინტერესა, იმიტომ რომ მე აი ძალიან გულწრფელს საუბრობ ხოლმე ყოველთვის კლიენტი აქაც და ისედაც არ უნდა. მე ვფიქრობ რომ უბრალოდ იმდენად დიდი თემა არ არის ეს და არისო და ეხაც დიდად არ არის, აი რაღაც მილიონებს როგორ შოულობ, მილიონები რო ატრიალებს, ვიღაცებს არ დაინტერესებს ხოლმე ეგონია რომ ყოველთვის დაინტერესებს. მართლა აი რა ვიცი 10 მილიონი რო ატრიალებს თუ 5 მილიონი ამ საქმეში, იმიტომ რომ მართლა არა ვარ დიდი ბაზარი საქართველოს. შეიძლება და ვიღაც კონკურენტები და იყვნენ კიდეც კონკურენტები, გამოჩენილი იყვნენ, ჩავეძირეთ, მაგრამ რა ვიცი, ჩვენ ძალიან გულწრფელად ბავშვური იმ დასაწყისი და საქმის სიყვარულით ვუდგებით. არანაირი ეს რაღაცა, რა ვიცი, გადახვეული რაღაცა ესეთი საქმიანობებით ძალიან თეთრად მუშაობთ, აი რაც ვართ ესა ვართ რა, მართლა რაც ჩანს ეგ არის და შესაბამისად ეგრე მოვიდით აქამდე ჯერჯერობით ღვთისმსახურებით და უბრალოდ ეს ურთიერთობა ჩამოყალიბდა, კომპეტენცია ჩამოყალიბდა და მაგალითად ერთ-ერთი ქსელი, არ ვიცი უნდა ვთქვა თუ არა, თვითონ შემოქმედა რა დუბაიდან პროდუქცია რაღაცა პერიოდის განმავლობაში და გვეკონკურენტებოდა, ყველგან შექმნა ამათ გარდა და ამათ არ გვინდა უძმა ჩვენი ხაზი გვეკო, მაგრამ რაღაცა ეხა უბრუნდებით იმ შეკითხვას, ხო? ვეჩალიჩეთ რა, ანუ შემოვიტანთ თქვენთანაც დაუდგამთ სერვის ცენტრი გვაქვს ჩვენი, დაგიხმარებით? არა, მაგრამ რაღაც მომენტში თვითონ მოვიდნენ და თქვენს რომ დავიღალეთ ამ after sale-ით, რა, ანუ დრონი რომ მიაქტივებს, დრონი დაფრინავს. მე ინტრევა. მე უნდა დაუმტკიცო რომ თავისი ბრალია, შენი ბრალია თუ საგარანტიოა და ბოლოს მიხვდნენ, მაგალითად ესე გადაწყვიტეს რომ თქვენთან გვირჩევნია, თქვენ დრონებს შევიტანთ და გაყიდვის მერე after sales თქვენ მიხედეთ რა. მიხდეთ რაშია, ეგ ძალიან მნიშვნელოვანია რა. ჩვენ ცარკე სერვის ცენტრი გვაქვს, ბიჭები ანუ რაღაცა სერტიფიცირებულები არიან, გადამზადებულები, საზღვარგარეთ ვიყავით, რამდენ ჯერმე ვისწავლეთ ეს დრონების თემა, აინტერესებთ ბიჭებს შაკოდ ნოლიდან ჩვენთან არის მაგალითად პირველი დღიდან, ვიღაცა დავიმატეთ, ვიღაც მოვიდა, მაგრამ სერვის ცენტრი გვაქვს და community-ის ვაწვებით, პლუს რაღაცა ჯგუფი გვაქვს Facebook-ზე პილოტების და ვცდილობთ რომ მაქსიმალურად, არ ვიცი ხა დავეხმაროთ, თან ბიზნესია მარტო დახმარება არა, მაგრამ მართლა ვცდილობთ რომ ვიღაცებს დავეხმაროთ, არ წეწავთ მაგალითად. მოდის ტიპი დიაგნოსტიკა მაგალითად, მე ხომ გონია, ეხაც გონია რომ იაფია, არ ვიცი შენ თქვი, აი საქმეში არ ხარ. მე ხო გონში არა. დრონი იყიდე რა. დრონის ფას გააჩნია ჯერ, რა ვიცი. დაიმტრა. ხო, ეგეც არის, მაგრამ აი დაგემტრა დრონი რა, მაგალითად, ერთხელ დაგიფარე. დამემტრა, ეხა ეგ რეალობა მაქვს ამ წელს. დაგემტრა, მოდი ხარ კოპტერში, მაინტერესებს აი მართლა ისეთი შენი აზრი რა, кайცუდი არ როგორ ჩანს შორიდან, იმიტომ რომ მე შეიძლება ბაბლში ვარ ჩემთან. მოდი ხარ კოპტერში, სხვა სერვისებში როგორ არის ეგეც არ ვიცი კარგად და ეუბნები, აი დრონი დამემტრა ხალხო და მიშველეთ. ესეთ ჩვენთან ესეთი მიდგომაა რომ დიაგნოსტიკა ჭირდება ხოლმე ყველა ვარიანტში დრონს. ესე რომ შეხედა ვერ იყო, ეს გატეხილია ბრატო, უნდა ჩართო. მასაკრა მე შეიძლება გასახსნელი აღმოგიჩნდეს დრონი, ჩახედო შეაერთო პროგრამაზე, დრო უნდა რა. დიაგნოსტიკა ღირს 50 ლარი, რომ მოგაქვს დრონი, დრონი რომელსაც შეიძლება ფულ შოულობ შენი სამსახური წყარო და ასე შემდეგ, მეტყვი რა, ანუ ხო, ბაზარია. 50 ლარი ღირს დიაგნოსტიკა. და თუ დასადიაგნოსტიკებელია, დასატოვებელია, გეუბნება, თუ უცებ მიხვდება, გააკეთებს და ძირითადად არ საერთოს ხოლმე, მაგრამ თუ დასატოვებელია, დაიტოვებს, 50 ლარიაო დიაგნოსტიკა გეუბნება და რო გადაწყდება უკვე რა ჭირს, თუ ჩვენთან აკეთებ იმ 50 ლარსაც აღარ იხდი. როგორი პირობა არის? ძალიან კარგი. ხო, კარგი პირობაა. მე მგონია რომ დაჟე ვეუბნები რომ ეს იყო 5 წლის წინანდელი წესი, 7 წლის წინანდელი და ეს არის რა და ეგეთი პირობაა ხო, მაგალითად ეგრე ვუდგებით. მე ვიღაცას რაღაცა ხუფი დაჭიდა ნაწილი თუ გვაქვს, ანუ აი ძალიან ისე ეხმარებით, მაგრამ არის ნაწილები, ახლა კამერა მაგალითად თუ დაგემტრა მავიგზე, შეიძლება 2000 ლარი ღირდეს. რა ვქნა? დრონის ანუ ნახევარი კამერა რა. ფიქსურიზა ხო, იმიტომ ვიკითხე დრონს გააჩნია თქო რა, ეგ კონტია. ხო და მაგის გამო არის ზუსტად რომ ალბათ ვიღაცებს კონდათ, მაგრამ მე უკვე ჩვენთან ჩვენგან კომპეტენცია დაგვიგროვდა, საქმის სიყვარული და საბოლოო ჯამში ესე მოведით აქამდე რა. მე დავიმატეთ Ecoflow, რომელიც იცი. იცი ძალიან. და ეხა კიდე ერთი ახალი კომპანიას ვიმატებ, სხვათა შორის შენ შეიძლება იცოდე. ვთქვა, დავანონსებ რა. ანუ Insta360 ბრენდი ესე. როგორ არის ზურას არ ქონდა იმ დროს? ხო, ზურას ქონდა. Insta360 იყო ეგა? Insta360 შემოყავს ოფიციალურად და ზანდერ ზურას ქონდა. ზურას მოკითხვა დიდი სიყვარულით. ხო, ზურას ქონდა იარაღის განხილვას იმ დღეს თევზაობაზე, ზანდერსკი ის არის, გამე. ვა, მალაცი. ეგ ბრენდია საკმაოდ დიდი, 5 წელია მევასება და მინდოდა კომუნიკაციის დამყარება, მაგრამ აქამდე გაგვეწელა მაინც რა და ბოლოს გავედით. შე GoPro კონკურენტი ბრენდია? GoPro მაგათ კონკურენტი არ, მაგრამ GoPro Osmo-ების და DJI-ის. DJI მე მგონია რომ ისა მესამე მეოთხე სერიით და მესამე სერიით უკვე აჯობა DJI-მ action კამერებში, ან აქამდე არ ვამბობ მაგას, იმიტომ რომ GoPro ჯობდა, მაგრამ პლუს GoPro როგორც კომპანია განვითარების გზას უკვე დიდი ხანია ჩამოშორდა, ან ვეღარ იზრდება რა. მარტო GoPro-ებს აკეთებს, Insta360-ს გაშლელი აქვს ძალიან პროდაქტი. ხო.
მარტო GoPro-ს აკეთებს, პლუს ეს GoPro თუ არ დაკარგე, არ შესაძლებელი არ გაქვს, ჩემი აზრის ვამბობ ხა ძალიან სუბიექტურს და პლუს კიდე წარმოადგენლობებზე და იმებზე ცოტა ამერიკის ბაზარს აწვევიან, აქ ჩვენთან ჩერეს რუსეთით რაღაცა ჩამოდის, რაღაცა არა და ცადეთ კომუნიკაცია არ დაალაგდა და მოკლედ არ არის ჩემი აზრით გამართული scalable კომპანია, რომელსაც შეუძლია გასკეილდეს და რომელსაც შეუძლია რომ შენთან კომუნიკაცია კონდეს, იმიტომ რომ შეიძლება ცოტა სტაფი არ ვიცი რა მოკლედ. გავარტყი GoPro. მე მგონია ვერ წავედი. მეც სადერდებელი არ მაქვს ეს ბევრ შენი რაღაცა მაგრამ ზოგადადაც ობიექტურად რო შევხედოთ, კარგია, მაგრამ ვეღარ ბოლო წლებია უკვე GoPro 5. ხო, ანუ თავის დროს, იმიტომ რომ ისეთ სახელი იყო, ბაზარი არა, სახელი იყო ისეთი რა, თან Red Bull-თან ასოცირდებოდა ჩემთვის სულ, რაღაც მოჩი, ხო ხდე ტანდემი იყო ხო ექსტრიმის პონჩი. ეხაც რაღაც ათლეტებთან ასაპორტებენ რა. მაგრამ ის და 360 გაიქაჩა ძალიან. სანდერს კი რაღაც ათლეტებთანაც, ყველა უკვე ძალიან მასშტაბურ დონეზე არის, ან კონტენტ ქრიეიტინგი ხა კი ის რომელსა უკუნია საუბარს რაღაცა და ინსტა 360 ძალიან დიდი წილი უჭირავს და ნელა ჩემი აზრით კიდე უფრო გაიზრდება და საქართველოში ჩვენ წესდებით რომ უფრო გავიტანოთ რაღაცა ვცდილობთ რომ მარკეტინგული საპორტიც მივიღოთ ჩვენს დავა საპორტოთ დიდი ბრაზა მეტი საინტერესო პროდუქტი შემაიტანეთ რა აი გამოწერის გული ნერვები სადაა ეს ყველაფერი აქვს ეხა ის მითხარი ერთი კაი კითხვა მაქვს თავში საინტერესო კითხვა არ ჩემი აზრით მაგრამ ჯერის მითხარი რატო ვერ აი ვერ იყიდიან თუ ვერ შემოიტანეთ თუ რაღაც რომ ამბობდით რა ფრენჩაიზის პრინციპი რა აა ფრენჩაიზი ანუ როგორი რაღაცა აიცი ეხა მაგალითად ეკოფლოუსთან ექსკლუზივი გვაქვს და ეს ექსკლუზივი რაღაცას რო ითხო ექსკლუზივი შენ შესაბამისად გაყიდები უნდა შეასრულო თვიური გეგმები და ასე შემდეგ ასე შემდეგ DJI-სთან ექსკლუზივი ესე არავის არა აქვს ზოგადად მაგრამ როგორი რაღაცა აიცი DJI-ის საქართველოს ჯერ ხო ძალიან მეხუთე ხარის ხო მე აი მეცხრე ხარის ხო ძალიან პატარა ხარ ძალიან ხარო რეალურად პლუს წარმოიდგინე რა სიტუაციაა ხო სოფლიოში ხო არის 200 ქვეყანამდე რა და ამდენი სტაფი რო ყავდეს რამდენი ქვეყნები ცალცალკე ინდივიდუალურად მარტო რაღაცა დიდი კომპანიებისთვის აი ეფლი რატომაც არაა საქართველოში შესაბამისად ეხლა ბევრს მიუწერია არ ვიცი ტენდერიდან კომპანიიდან სამწუხაროდ ჩემი სანაცნობოდანაც რომ იცნობენ მე მეგობრებიან თურმე ზურგს უკან ჩემს კონკურენტობას დელოდენ DJI-ს და რაღაც დილერობას თუ რაღაცას ჩერჩემთვის ეთქვა ძალიან ყოველდღიური შეხება ქონდა ძალიან გული და მწყალგაზე მაგრამ ისინი მე გიფორვარდებენ ამ მეილს აჰა ჩვენი თქვენი კლიენტებია დრონი უნდათ მიხედეთ. ცოტა იმათ ეუნებიან აი კოპტერ ტექიო და ჩვენ დილერი ეგეა. ჯიგრები, ანუ ჯიგრები ესე. ხო და ადამიანური ფაქტორია თუ ოფიციალური ფაქტორია? არა, საქმიანი ფაქტორია. არ ჭირდება იმ ტიპს საქართველოში 9 კაცი, 9-ესთან ურთიერთობის დალაგება, ტრანსპორტირების დალაგება, ტვინის ბურღვა, იმიტომ რომ აქეთ აქ უდიდესი ბაზრები, არ ვიცი, კავკასია, რუსეთი, ამერიკა რაღაცა და იქაც კი ერთი თითო ორ-ორ დილერს ტოვებს ლამის რა, მიხდე? აა ბაზარი უნდა გაირთულოს პროსტა საქმე. ხო და არირთულებენ მაგასები კომპანია. რამდენი ხანი ადამიანთან დაალაგებული გაქვს ურთიერთობა, გამოცდილი კამანდა არის. შვიდი წელი რო DJI-ს ხედავთ, ისიც რო შენია, ანუ შენიანია რა. Всё, всё, დავიწე აბსოლუტურად გასაგებია. ძალიან აგრო მიმართულება არის, ეს ძალიან. აგრო თემაზე ნაკლებად აგრო თემა იმდენად უფრო მე არ მქონდა ახლა თავში, მაგრამ აი ამ ბოლო სტიქიური თემის და გამომდინარე რა, რაჭის მძიმე მოვლენების გამო. აა მე ვიცი რომ რაღაცა პრობლემებია არ ქონას, ანუ დრონებს ხო ეგეთი არა, სხვათა შორის და გეტყვი. აი ეგეთი ტრაგედიის და ეგეთი ჩეპეს რელევანტური დრონი არსებობს? კი, კი და დრონებმა მე ერთადერთი ეხა ვიცნობ და ისე ცოტა გამომივიდეს მაგალითად საგანგებო სიტუაციების სამსახურში, ერთადერთი გულიცდება იმაზე რომ მესმის რომ ხრა ტრაგედია იყო და ყველა დაკავებული იყო, მაგრამ აი შეიძლებოდა პირველივე მეორე დღეს მესამე დღეს კიდევ ერთხელ მესმის რომ არცალი ადამიანის ციცოცხლეს რომ ეძებ დრონით, არცალი ახლა ფოტოს გადასაღებად, მაგრამ ვიღაცა ტიპს რომ დრონისთვის ფოტო გადაიღო, რომ მუშაობთ დრონებით, კარგად იყავი, ისა ყველაფერი კარგად არის და მუშაობთ ბევრად კარგი იქნებოდა. შეფიქრობ რომ პრობლემა ეგ იყო, ანუ დრონები იყო პროსტა არავინ მაგის არ მოიცავს. ეგ ამბავი რომ მოხდა თუ რა, პირველ ღამეს მოკლედ მე მეძინა, იმიტომ რომ ადრე ვიძინებ ხოლმე მაქსიმალურად. მთელი ღამე კიდე ვიღაცა დაიკარგა მაგას წინ კიდე რა იმ ღამეს ბავშვი დავიძინე და თურმე ღამის პირველზე გაირკვა რომ ბავშვი დაიკარგა მთელი თბილისის ძეზე და მე მგონი დიღომი თუ დიღომში აა ის მახსოვს და დილით გავიღვიძე და 1000 კაცი მწერს რომ თერმული დრონი ხო არა გაქო და ცოტა შემრცხვა რომ რატომ ეძინა მეთქი ბავშვი იყო და კიდე კაი იპოვეს ეგ ანუ ზაღლის სახში რო ეძინა თუ რა ცოტა დრონი თარებული იყო ხოფტები რა ცოტი ტიპი ვიქნებოდი ხო და შეგძნება ცუდი იქნებოდა მე არ მქონდა ეგ დრონი მაგრამ მაინც იმიტომ რომ ეს თერმული დრონები ასე არ მიდევს თაროზე ვიღაცას უნდა ყიდულობთ რა ძვირიანია მაგრამ თემა ისაა რომ აქვთ ყველა სახელმწიფო სტრუქტურას
საგანგებო სიტუაციების სამსახურს, ყველას, ძალოვანს თუ არაძალოვანს, აქვს და შოუში ძალიან დიდი როლი ითამაშა, მართლა ცალკე პრემიერის, ცალკე მინისტრის, ყველა მაგას ამბობდა, რომ ვერცფრენების თემა კიდე ცალკე არის, მაგრამ დრონებით სულ მუშაობდნენ მართლა, 3 მეტრის სიმაღლეზე, 5 მეტრის, 10 მეტრის, 30 მეტრის და საკმაოდ რეგიონებიდანაც ჩამოიტანეს, რეგიონებშიც აქვთ და ძალიან დიდი როლს ამაშოს, რა დრონები ძალიან ბევრი იპოვეს. სითბური კამერა უმაგრდება და ხვდები ხარო სითბურზე, მანქანაც კი 1 საათის ჩამქრალი რო იყოს, მიხვდები რო თბილი. კვალი არა ხო? ანუ ადამიანის ასევე და სითფურიც რომ არის ყოს ზუმლიზები უმაგრდება, მანძილმზომები აქვს, დააჭერდა რამდენიმე ეტია. უნდა მართოს, ანუ მე და შენ გავმართა, თუ შენ გასაგებია მაგრამ. შენ გამართა. ეგ არის. ტრენი შეიძლება მარ ფუნქციონალს. კი, ანუ ეკრანზე გაქვს და გიხატია რა, პატარა ეკრანი, თერმული ჩას. დააჭერ თერმულია. ანათებს რამე დააჭერ ტემპერატურა დაახლოებით. მე რა იქამდე მანძილი გინდა, ანუ ძალიან user friendly არის რა, ეს DJI მაგიტო გახდა პოპულარული. iPhone-ი რატო პოპულარული? მარტივი, სადა ტიპი არის და თან ხარისხია. DJI-ც მასე არა და დრონები მოკლედ ადამიანის სიცოცხლის ერთი ადამიანის სიცოცხლის გადაარჩენ ხო ხდები გამართლებულია ყველაფერი და ძალიან ბევრი გადაურჩენია ქართულ სამეგრელო სიტუაციებს ამსახურს ჩემთვისაც უჩვენებიათ კადრები ისის მინახავს ისიც მართლა უბრალოდ ეგ არის რომ იმ დღეებში ხო კარგია მე იმიტომ საპირისპირო ინფორმაცია მქონდა რა ფეისბუქზეც იპოსტებოდა მართლა 3-4 დღე ხალხი მწერდა და ყველა ნაცნობ ცალცალკე პასუხობდი რომ მე თერმული დრონი არ მაქვს თორე სიამ დაჟე ვაპირებდი პირველ მეორე დღეს ჩაოლებრივი დრონით მაინც წავიდეთ და უბრალოდ მე აღარ შევდები ძან თერმული დრონები არ ვიცი ხა არ მინდა ძალიან შემეშა ანუ ყველაზე ძვირი აგრო უფრო ძვირია თუ თერმული რა მასებად იყო მაგრამ ეგეთი ხო ანუ აგრო დრონების ერაუნდ ბიუჯეტი რო ვთქვა დაახლოებით არის 40-45000 ლარიდან 60000 ლარამდე ხო გიგანტური როა ეგ არის იმ დროს ვიყავი მისული ის ვიკიდე რა შენთან ხვალ მაქვს მაგის გადაღება უნდა გადავიღო unboxing-ი წავიდე და მაგის ხელა აი რო შევედი მაღაზიაში ისინი ვიყიდე DJ-ს საოცარი მიკროფონებია ხალხო ვივის აუ იმენა სანდერსკი მაიკებ თეორო გამოვიდა რაღაცა ყუთი იდგა აი ეგ დაკეცელი იყო ძმაო აი ეს არის დაშლილი ხა გამოცდასაბარებდა ჩვენ ტექნიკოსი და პატარა ჩანს არ ჩანს დიდი რა მთელი ოთახია ხა ეს და ზომაში რო წარმოიდგინო პროპელერის ცალი მხარე ჩემ ხელზე დიდია. ანუ ფუნქციონალური რა. პროპელერის ცალი ამ ხელაა რა. აი წარმოგიდგენ. ხო აქცევს რომ იება. ბიჭო, ამას აქ ხა 50 კილო უწერია რომ შეუძლია აქციოს. აი ხა 50 კილო მაგალითად ჩემი თანამშრომელი არის რამდენიმე და ჩემ ცელსაც აკატოვებს. კი, ბავშვია რა. რამე რო იყოს ბავშვს არ გავრისკავ, არა? ცელს აკატოვებს. ვიდეოები დევს ამ ბევრი დაფრინავენ იმ დროს. და ფუნქციონალი ეგეთი რა აქვს. ნუ კაი თერმო გასაგები პონტი არის. მაგას რა აქვს? აგრო ფუნქცია წავს თუ შესაწამლი საშუალებაა? ანუ უმაგრდება ცალკე რაღაცეებს. არა, აუზი უმაგრია ქართულად ესეთი 30T40 არის ესენი კონკრეტული მოდელები, 40 ლიტრიანი აუზი აქვს. პლუს აქვს ძალიან წვრილი ბუნიკები, გამოშხეფების შესაძლებლობა და პლუს აქვს ტვინი. ეხა ეს ტვინი რა არის? მაგალითად ტრაქტორით რო შედიხარ 200 ლიტრი შეგაკ და სიმინც წამლი. ანადგურებ რა ვიცი 10%-ია 15-20 ხო რაღაც არის. რო დადიხარ ზედ, ის გადავლა და აფუჭებენ რა, მაგრამ უნდა შეიწამლოს. პლუს 200 ლიტრის მიმოფრქვევა 200 ლიტრი ჰექტარზე რაღაცა ბევრი გიწევს. სავიაციო ესე ვთქვათ, კონცენტრაცია სხვა არის. პლუს ამას შეუძლია ტრაქტორის 200 ლიტრი იმიტომ სჭირდება, რომ ბევრს ასხამს. და ეს თუ სწორად ანაწილებ, დრონით მოკლედ შესაძლებელია, რომ არ ვიცი 1 ჰექტარზე 3 ლიტრიც კი ამყოფინო, გააჩნია რა თქმა უნდა შესაძლებელი საშუალებას ყველაფერს, მაგრამ ამის იდეალური მომენტი ისაა, რომ შესაძლებელი საშუალებას ზოგავ, ოღონდ იდეალური შედეგი. არანადგურებ. საერთოდ არანადგურებ, ეკოსუფთა და ანუ რაღაც ბენზინის გამონაბოლქ ჭვარტლით არ დადიხარ, ეგეთი ტიპი არ ხარ. მოკლედ შეწამლისთვის არის იდეალური და პლუს აუზი ხო ვითომ 40 ცოტა არის, საერთოდ არ არის ცოტა, ძალიან ბევრია, მაგრამ როც ცოტა იყოს, რომ თავდება, ინტერტელს იმახსოვრებს, ავტომატურად მოდის აფინტერტელზე, ჯდება. შენ აუზს ვცვლი, დებ, პლეი, აგრძელებს იმ ადგილიდან რა. და დღეში შესაძლებელია აუ კიდევ ერთხელ არ მინდა შემეშალოს, იმიტომ რომ ყოველდღურად ამ თემასთან რა ვარ შეხებაში, მაგრამ დღეში შეგიძლია რაღაც მეტიტო არ ძალიან ბევრი ჰექტრობის შეწამლა შეგიძლია რა ელემენტი რამდენი ხანი უმუშაობს ელემენტი უნდა კონდეს არ ვიცი 6 ელემენტი თუ გაქვს საერთოდ არ გაჩერდები რა მიხდი ერთი აუზის დასვლა და ერთი ელემენტი ერთად წარმოიდგინო ცოტა მეტი რჩება ელემენტი მოდის აუზიდან მოდულარული ეს კი არა რომ აუზო რაღაც ორი თუ გაქვს აუზი აუზია ფიღერს პლასმასია ამოიღე ჩადგი ჩრდილში ხარ გლეხი ხარ სკროლავ ფეისბუქზე ჩადებ ესე ელემენტი შეუში გაფრინდა ოღონდ გზას ერთავიდან ასწავლე ამ ყანას მე ასეივებ ჯემალის ყანა გაქვს მომავალ წელსაც შეიძლება ხო მომავალ წელსაც მიდიხარ ჯემალის ყანას ირჩევ
Artecas daicers, Arteca modulia, care ați nișinat, sau 3 cm, se zut intaprinaus. Da, da, moclet, senzorii, romelic, marto vizual, chiar hedau, sau gust, sau pe dronevi, radarii, care se trăiau, da, e surili, maturi, da, ca și uzle, și uzle, șua și tuti dibucchi, și mă uoros, ca arțelos. Zan safety, mi-a dat. Păi, lasă mi-a dat, mi-a dat, e baro, ehlak, ah, ehci, da, sa cartelos, sau asta legionem și, ravi, ziuc, e, ah, sobitara, magram, ramdini mi-a teuli, ramdini mi-a cuteuli dronevi, da, prinaus, da, hovel, du regim și mușaus. E gari, ai roguri de la țaieții, dar este o cel de bamere, este ritmaneci. Mi ce mi-e ritma, că s-a mai sectare și am luat polnișii pe rațuieli modelit, pa dar au zis, când au luat, s-a mai trăit, au luat, mă grab. Mașini mi-e dat, că e ceva, da, este modiul de a droni la rața, da, e hlau, pe roga, e snata, mihtune, nahes, cu erdit, șeni mezubeli, șeni mezubeli, compania rovas, am luat, da, simți, am luat, ugue modian, ream, plus, rața e bine, hote, va chide. Piciu, ai cine ambulodros, arbitri ramdenat pe DJI, igreps magmi martulevas. Ambulodros, ragața, zahșiri video, viciteba, adamianis prenis bonci, da, hohte, ragața, tronis principi, prenis principi, si rebende, ragața, ești rocket, ești tot motos. Ce este asta, ragața, ce am scrollat, e orger, e crevene, ha, e compania, e DJI, e sara, e ragața, ponti. Ramdenat realuri, e uapșe, da. Ai mei, claromom, ce era, congratul. Ramdeni mi-a teul dolari, mi-a savat o pegetă, mi-a spus, ia nu. Zdravi, bisca, da, șesa zlebelia, concretul trusty act, tot zdravi, smagali tot 8 kg, agața concretul tunizei avat, o, agața frame, șeucra, ehat șesa zlebelia, nagram, DJI, hoar, aris, chidevul sunt martiu, atrotka, magali tot arse, bob, servicii, Xiaomi, tajik, ai brandia, agața ce gură, pogrete, telefonii, brandia, biruaria, nu, oria, isa, kia, 8 GB, rami, act, magram, chidul lob. Ara, imi toro, April rogam ușeps, 8 GB, iar zici ro, magisas gaak, etep, sa, mes, ra, fold, sa, imi toro ușeps, ro, gera, ar, gek, tehnologie, alba, timp, doneze, ro, April, sa, ma, copil, ro, as. Ia, si, arisa, ca, imi toro, ehat, e urmă, zadat, e asi, car, se, gust, e asi, rasne, șapte, si, modeli, agro, asi, kilo, asi, litri, șeuz, li, ataros, este, e, gishens, ga, catar, da, mec, magram, am, ola, pe, sa, ca, visi, regulație. Tavise certificirebebi, atasi aviaciis, Europis aviaciis, Americis aviaciis, atasi certificireba gasavleli, ikamde sanam es droni sakartveloshi, Europashi da sadme sheva. Chinechi iset modelebi daprinaven, vapshe tarmodgena ar gvakra. Ekha akhali droni gamoushet kide velodebi gijivit sakartveloshi unda davitsqo, magasats getqvi. Khoda, DJI magito karkhona da arushebs, tore atsqobadi umartivesad ari da zalyan beur startups, compania ta trebuie, ok, da, prin a închide sa da mi-a nevoie, dar acum unde ce mi-o ține baro, primul meu prin o listă. Hoda, hor real urigoni, anu, pragmatul, tu ce-o hodo, te irti atit li perspectiva și ege tip sa preni aparate, calac și gaci neba. Ok, ubrat, ma gas mokeba regulație, are cu regulație, sa cartul și sa mu calac avice sa agentul atingi stat atgenilia, ține zomis homal debi sa preni aparate, da, egal, e ubrat, ce-o lovri regulile de unde e, o să facem treaba și dronitaski și ele va da mi-a nevoie, da, e hamandru da prin a upas o hrisgeblot, prosta dronit prin a vici da tauge chida. Înde hoște pe 100 metri, iar hoda ucre să se culeau arhira, da, am întotdeauna examen să apătchilo. Tema are chat vale verde prin iară, ce au lăbri. Oh, ramagar, te pasi nu zândi, tu ce vasmoc cemș, ra? Raș. Roai cu verde prin își cedze na situație, ra gă cușii de verde prin își cedze. Așa e, chiar un condescerti, samut si dan asietas dolaram de, ești iori italian care gii să fie neparate ucre șechnili, testele bise procesi care ca iară se gesta production da isca. Eșe chemiz le șecui tara da jerti zân magari, magram eva seba zân subuki zân chariskiani, ești cățiani să fie neparate isti am unui tuiri de dira umbrat. Deci ce, anu, ara gasa ida da companie sau șem ponci ide. Am văzut ori coșii gorada negru e davat sau dira. Aora tân da swap bai. Tân zân care gii monat seme bia, cra martla zân isare ida zân realuria. Hoște bhuțit lizin, da șvidit lizin drone zor rolo paracov de tân cino din sam stahur din rota mai am ținut de radarone, bine, să am așa obiu, mi-e de ora, te bise și mușau, bă, gemri, la dora, da. E hat, șei le bați, ara, serios, l-aș greu de zbor. Ara, vapsi, aș greu să ara serios. Da, bă, da, n-a hidat, ho, ara, ris ara seriosul. Anu, goni, ar uahlo, vesim o mawal. A ubralu, zalie, pirik, zalie, seriosul, ia imitor, mai în sub, ho, basta, n-a risc, au și și da. Ho, sarada. Parașut sistem ara. Deci, o tabal de da, prin da, parașut, eu pe mandă. Nu am de atât, 15 metri, ho, agiuans. Ok, ce ai zis, 8 metri de smagram, parașut, irugax, na, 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 tu Danelia, vă rog, mă oprim, nu se gata, mă oprim, vă rog, să apine aparat, ai mangat, verprens, ai gata, zvoi, acro, ca opuș de baragața, tviton, verprens, propeleris, zirși, scrieți, trial, soi, trialit, magram, taci de dar, apet, tau arte, uite, bi. Planile bazele țări, să nu vin. Ce bine să fac? Fix tu în Ghinia, niti pe bi, ucoe, i s-ar iro, trabi, ola pe rogaie, ti șos, mai înce gizlie, da, ma boingi, sa-ți cheșe uzlie, da, ce des, turbine pe rogaie, ti șos, ragața, concretul, mandzeli, prinos, da.
avariul a dajdes. Aca? Da, dronii și mătrui vașit, a câte bine gătirea ați făcut, dar este să prindem aparat iar o otchi din el, kilometru la tisier gătirea, este zdravi lucru gătiri și o dajdes, an, e cu si zdravi iacta, e cu si din el tiro gătiri și o dajdes, roba zdravi iacta, rui din el tiro, ragața e gătiri gătiri zgoi obiari, ma grav, tu da bălzi mi-pui nave ha, ma grav, tu da metru zeta. An, ma ce tu ești obiar, ma galzi. Ho, ce e sari? Amitor, usa prevenție, vi-o la presar se vosa, rogot skydiving și are zegre. Da, ubrao, da, se salia unde am eu, isto, prosta, tau, jeki, da, parașut, ia, ce e, vero, da, umag, ce scuim, hilat, on, isa, arari. Picio, arari, se gre, parașut, ze, rada, umag, parașut, se, e, anu, am aparat, container, psu, ușu, teoriul acesta, ce zlebele, mito, uita, parașut, verga, ca, teoriul acesta, zlebele, parașut, este ma, salia, în actualul, ia, da, ucioli, sa, ce e, delivery drone, ze. Delivery drone zro la paracov, e ca cartul ăsta apirat. Martla se dezvolt mușau, pucă și mușau, bun, ma chestia. Delivery, business, food delivery, dar asta e. Nu am prins nebis, mi-a dat delivery, magram pirul ăla și B2B delivery stau iți repan. Companie F-Shoris, magram. Huti pili ali, ecta, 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 80% la mis autonomie, mi-a dat mușa, mi-a nebis metru și mizle, ce averi eu, ahi, dar magram, ce-i televizor, mă mega rot, a cer, arăți Johnny Sahli, da, McDonald's, da, Johnny Sahli, da, mi vides, da, ușas, da, da, brundis. Egarist, muhamira, da. Am șunt hova și roți automatul ăsta prin aus, parașuti, unda condes, imitor, samo ca locavații, sa agentul ăsta, socatat, usar trebuie să-i spolu, ca da, zgoeva, egari, da. Ro, oi la perioadă, mohte, zagat, samo uvides, ro, vardă, nasi, screp, stau, super, vardă, sensori, teba, da, parașut, șli, so, droni, da, vardeba, magram, ca țar, mo, plau, sam, romo, prin aus, droni, anda, ina, halan, ro, da, gece, sa-i, ho, nu, inerția, reclamă. Ucure, mande, hazan, tema, zanderski, amara. Rigiti, muncare blișecit. Usaptho magasar gulisco. Criminal șiruari maste. Sran, nu-i gata să-mi... Șekua ta araigos. Ai ta landing sa ketebs. Ai wanze. Da, ce mezoși. Erdo sahși vera mara. Corpus, aruci, gogoși. Panjara și eu, mugat, cu stroni, ce mi-a zis, te-ar ia lulat la paracot, pilisis mebze, ce mi-a zis, kerzo sahleb și arișe să se practicule, atâta corpusul sa hura, eu da, i-o smutrobele lindic pa debi, sa da ci, ro, am corpusul tău, ro, am lindic pa sutite, pro, acum vedeți, da, mereu, da, i-o șendra, scoasem tvoi corpusul și ansiar. Da, în lending baze, albat infrastructura echipă, camere, infrastructura echipă, camere, care sensori, da, live și dași dumas ucure, da, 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 Arik ne vei corpus și stavi, am șetat cu vaši droni, aș da ce tebe. Upravo, toki ce am ușuf, stadeb, ca ușuf, stai, hai, seti gijitul hartu, mihu, edi, mochi, da, se jak nije. Droni chiar mui paros, ce cota mui paros? Droni smia kragaca, sonis camera. Ha. Mi-a zis, gigare, se. Aia e McDonald's, tu ce-i nevat, uara, guacro. Ari, ci uara, guac. Ha, da, magito, uara, guac, gere, drone, deluie. Ho, uara, vegeti, gasatulelia, ram. Ce e ragața cultura, ze, da, ce e ragața criminalul, pont, ze, da, ze, gasatulelia, ikne. Mara, ideea. Magis, prevenția, șei leva, drone, mă uite, da, da, hot, da, aer, șie, ce-am ușor, bam, de la, da, ikne, ho, ho, sensori, da, șe, nico, dia, ce-no, da, ho, ho, ragața, ra, ușualot, da, sturi, mi-i gosro, mevar, is, mar, akvar, mevi, rep, vinci, ucote, da, ra, ui. Aia, amanatis, mi-i rebis, codis, da, ascani, ho, ho, ho. Am opicrebatia, am opicrebatia. Uaram de inira gazgavi, halimodi, boloske, extrema urșeve, hot. Moment. Ei, ți-am zis că oras cât scudeva turme. Mara e gre ar mi da, ra. Anu. Rombo cu de. Arts e gre ar mi da, dar tan rar, ei, ți-am dat. Nenel a gheșnera, maga să stava cu el. Mi arts caida vingi ar mi da, tavidan mara mere magra de trocan, mohti ca ugești. Wingsuti. Vid zahtero, wingsuti ar mi da, tcora. Ai o tmoți cer. Oras. S-o gata, ai o tcoro, este ca ai hutas și smeri, a luat vitru, rău, că experience, tu arase tu, este cer, mai ins. Tam da bali vara, s-o gata, da, sta, mi hoars. Ne-a otrhmoz, erti, ahluda, ne-a otrhmoz, tipic, a doua. Au, mere, rog, aici te va sacar tolo, stambo, și încă ghisul. Ueciueli. Ueciueli, unde gava, că tu e gocnebari, galăcicari, romeli, se sună, ci dau soara. Ce mi-a zrit cu el, madam, ia nebom, e gobrebom. Cam asta este experiența. Tu ghesini, iau, proga ghisul, deba. Magazin bob. Ti da dar meșinii. Ai mândre. Da, tu ar găsi. Nu la ipsi arui ce ai. Și eu ce pisa bizamomiu ide spre zemara. Arac arilo iriba magari tascari. Tau. Ai
მე მაგით кайფობ ძალიან, იმიტომ რომ ეხა უკვე პირიქით სიამოვნე, ეხა სულაპარაკო, აი ეგზაითედო, მაგრამ არ გაგიტრო ხდა? არა, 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 სამ ბაი ახალ ექსპერიმენტებზე მე დგები, დადიხარ უკვე. არა, ეგ იმართებიდან ეგ მომენტი, ეგ კაბინის გაღების და რაღაცა. მე მე ხო არა, ვერ, იმიტომ რომ საქართველოსში ვერ დახტივარ, როცა საზღვარგარეთ მიდივარ, თუ ახერხე პარაშუტის დაღებას, თუ ცალია, თუ წინას არ მეილები დავალაკ, ყველაფერი მე დახტივარ და ისე მენატრება და ისე ისე დადავდივარ, რომ გამიტრუხდა კი არა პირიქით და ხახზე და პირველ ნახტომარზე სახეზე მაგარი არაფერი არა, როცა თვითნაში ციხარ და ხო ტიპს აქ 500 დოლარი გადახდილი და ჩამული ზის რა და შენ ეხა ციხარ შენი პარაშუტით ეხა უკვე ჩემი გამოსახიდან кайფობ რა მეც ეგრე ვიყავი მაგათ ადგილას და ტანდემში ხარ ყველა პონჩი ტანდემში ხარ ისინი კი კლიენტები და უყურებ რა და პირველ აფრენაზე ჩვენ ეხა გვეზინება ხოლმე 20 წუთი უნდა რა მიიღწიო 4000-4300-ა და პარაშუტს მომიას წესები გაქვს რა შიდა მოიხსნიმ კასკას რაღაცა და ძინავს და გავხედავ ხოლმე ამ ტიპებს და ყველაფერს უათვალიერს და ოვერთინკინგი რო ჭირს ტვინში რა მეც გავივარე და მაგით ოვერთინკინგი რო გაიხდება რა მე ისა რამდენი ნახტომი გაქვს თავის იმას ეკითხებიან ხო რო სანდო იყოს ყველაფერი მაგრამ აი კარი რო იღება მან არ ვარ დედამიწაზე ხოლმე რა ან სხვა განზომილება მართლა ვერ გადმოცევს სიტყვებით როგორ ვიპოვე ჩემი თავი და აქამდე სად ვიყავი ვერ ხვდები რა კარი რო გაიღება და ეს 4000 მეტრიდან დედამიწას რო უყურებ და არ ვიცი თუ ღრუბლებია შუაში ვაფშე სხვა ღრუბლებს რო ზემოდან უყურებ და თან რო ვიცი რომ უნდა შეიგზო თიდან რო უყურებ ღრუბლებს ხო მაგ რაგის წოდება რა მაგარი ხედია მაგრამ გახარ რა აქ იღება და პირველი 6 წამი ხო ვაფშე ორგაზმი არის რა ანუ აი გადახტი 3 2 1 და ის აჩქარების მომენტი ხო ხვდები ვარდნის მომენტი არის აჩქარება ჯერ 0-ზე ხარ თან ნელა ჩქარდები აი ყველაფერს ზიაზე first friends უყურებ აი უკრებ ხელს და კრებ მე 200-230 და თუ თუ გასწორდები ჰენდაუნი ან ლეგაფი ანუ აი და რავი რა ის არა მე ასე აი მე არა უეჭველი ადრე თუ გვიან ჟორიკა დადებს მაგ ვიდეოს იმედია საქართველოსი იქნება ეგ შესაძლებელი მაგრამ ძალიან დამიწებული კითხვა იქნება ხა სიფთილიანობის პროცენტი რამდენია სკაიდაივინგზე ძალიან ცოტა არის მაგის შანსი მაგითაც დაგამშვიდებთ ყველას იმიტომ რომ სკაიდაივინგი არის ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო სპორტი იმიტომ რომ სხვა პარაპლანებს და იმებს შორის ხო, ეს სოლოზე არ ვამბობ. კიდე სოლო ისეთია შენ თავზე ხარ პასუხისგებელი და მქონია მაგალითად ერთხელ შემთხვევა რომ პარაშუტი დაშვებულზე დაბლა გამიხსნა. ძალიან кайხა ნუ ეჩალი შეიძლება ბოლოს გერმანიაში ვიყავი, მაგრამ როცა ტანდემში ხტები როგორც კლიენტი. შეგიშინდებოდა. ვერ მოვასწარი. ვერა ვერ მოვასწარი, ძმაო. ჩალი ჩობდი უბრალოდ. მე ხო ინერვიულებ ეს ფაქტი. მე კი არა რომ გაიხსნა პარაშუტი, დავდექი ვიდეოში შანს რომ კამერა მიიღეთ რა 360 და აი მენა ბღაოდი და უ მეთქი რაღაცა რომ დავჯექი მე გავაანალიზე რომ ვაფშე მარტო ვიყავი სადღაც გერმანიის მიყრუებულ დროპ ზონაზე რა, რომ მოგვდარიყავი შეიძლება кайხანი ვერ მოეძებნა ვაფშე ვისთვის დაერეკათ რა. 750 მეტრი იყო რომ გაიხსნა. არა და 800-ზე თუ ხარ დაიხსნება, უკვე უნდა გახსნა რეზერვი. მე რეზერვი არ გავხსენი, იმიტომ რომ აი ცოტა დარჩა, ცოტა დარჩა მე. აი, მაგრამ აბზრიალა. ხო და უსაფრთხო არის მეგობრებო, იმას ვამბობ რომ მოკლედ სამი რაღაცას ვიტყვი რა, რომ პირველი, ვისთანაც ხტებით ტანდემში ვინც დახტის, მისთვის არის ეს სამსახური, რენდომ, ანუ რენდომ რა, პროფესია, დღეში ხდება 30-ჯერ, 20-ჯერ, ძალიან გატრუხებული აქვს და შესაბამისად ძალიან მარტივად სიარულზე კარგად ეცის ეს ყველაფერი და ზოგადად ყველაფერი დაპრევენცირებადია, ასე თუ ისე, ამიტომ მაგის რისკი რო იქ სამი მოვიდეს ან რაღაცა ეს თქვენთვის არის ახალი და თქვენ გონიათ რომ რაღაცა შვებით მაგრამ პირდაპირ გავუსწოროთ თვალი იმ ტიპის გადმოსახედიდან და ჩემი გადმოსახედიდანაც ჩემი გადმოსახედი ჯერ არა იმას მაგარი გატროხებული აქვს ხოლმე ზოგადად თან ტანდემში ხტებით აქსესტი ხარ ანუ ხო ხო ეს ის ღიბა ტიპებს მარტო ხტომები როგორ ენატრევათ იცი ამიტომ ის რო რაღაცა საშიშია ტიპის ფაქტორი არა პარაშუტი არის საერთოდ სხვა არის ძალიან დიდი რაც უფრო დიდია პარაშუტი მით უფრო უსაფრთხოა რა მაგიტო რომ დიდი ზურჩათები აქვთ იმათ და სოლოებს პატარები მაგ ვერც შეგეტყობა ხო რაც უფრო პროხტები უფრო პატარავებ რა მაგრამ ესეთი დიდი პარაშუტია ისეთი დიდი პარაშუტია რომ აი ძალიან უსაფრთხოა და დაჯდომისასაც როცა დაამხრუჭოს ლამის დაჯდები სამხედროები საერთოდ არ ამხრუჭებენ ვერც მართავენ პარაშუტს მაგრამ ჯდებიან ცოტა ფეხით კი ვთქვი მაგრამ ჯდებია იმიტომ რომ არაცდებია და მესამე დივაისი აქვს პარაშუტს რომელიც დაყენებულია რაღაც კონკრეტულ სიმაღლეზე ტანდემის შემთხვევაში არ მახსოვს 800 არ მახსოვს 500 მე მგონი 500 თუ ხდება პარაშუტი რომ თავისუფალი ვარდნით ვარდები აი მაგალითად დაგეძინა შენც და დაეძინა ინსტრუქტორსაც ხო არ ხდება ეგეთი რაღაცა მაგრამ აი დაგეძინა ან გაბრაზდი ამოხედე და ჩარტი გათიშე და იმანას დაგარტყა გაქვს. არის რაღაცა მოხდა. თუ მიხდა პარაშუტი რო თავისუფალი ვარდნით ვარდება და 500 აფრენის წერტილიდან 500 მეტრს უახლოვდება, თვითონ ხსნის ეს დივაისი, ანუ ყველა პარაშუტსა აქვს ჩაშენებული, უნდა ჩარტო ოღონდ არ უნდა დაგავიწყდეს. თავი, ეგ ძამის მონიას მაგას ვახცე ყურადღებას ჩარტო ხოლმე.
AAD უნდა ქონდეს ჩართული და შესაბამისად ეგეც ანუ ბევრი გადაზღვევა გაქვს რა. გულის წასვლის პონტი არის. ერთი ვიდეოდებს ვიღაცა აზილას გული მისდის ტიპს და მე ისე ვიღვიძებს და ამის გამო ყოველსა აქვს ეგ ვიდეო ნანახი რაღაც ვაირალი იყო და გონიათ რომ ყოველს გული მისდის. აი გულის წასვლის მომენტი არის ალბათ 1000-ში ერთი ან არის ან არ არის. ისეთი ადრენალინის მოძღვარება თან პირველად რა გულის წასვლა კი არა როჭდები გონია რომ ნებისმიერი ალგორითმი რო დაგიდონ დედას უტირებ ამოხსნე დედა ანუ როგორი ჩართული ხარ იცი ადრენალინი გასხამს რო ხტები ზემოდან დედამიწა მრგვალდება და ტრიალს იწყებს შენ ხეში და რა ის დაძინება და გულის წასვლა და რა ზედმეტი შოკის გამო ვიღაცებს შეიძლება ჭირდეთ მაგრამ აი ძალიან იშვიათია მე მგონი რა შეიძლება რომ დაждდები მე წაგივიდეს ეგ შეიძლება შოკი უყურე ყველაზე მაქსიმუმ სიმაღლე რა საიდან არის გადმოხტომის მომენტი 4000-დან 4500-მდე შეიძლება რომ ჟანგბადის გარეშე გადმოხტე. მე ვხტები ხოლმე 4300-დან 4000-დან 2000. ჟანგბადის გადმოხტომა შენთვის ანუ ეხა გიცდია? არ მიცდია ჯერ, იმიტომ რომ მაგას ჭირდება ჟანგბადის ბალონი, სპეციალური მოწყობილობა და მომზადება. ეგ არის ჩემი ერთ-ერთი ხანს მოპირდაპირე. ჩემი ერთ-ერთი მიზანი არის ეგ, რომ 10000-დან მინდა გადმოხტე რა. და 10000-დან განმახტება ნიშნავს რომ 2 წუთ ნახევარი ხარ ჰაერში, 2 წუთ ნახევარი ვარდებით ყიასავით. და პლუს სხვა სიმკვრივე აქვს ჟანგბა ჰაერს, ზოგადად ჰაერს სხვანაირად უნდა დაიჭრო და ცოტა მომზადება მინდა და მაღაზია მუშაობ რომ ამ წელს თუ არა მომავალ წელს მაინც დავგეგმო ეგ ივენთი ჩემს ხორებაში, მომემზადო, ავიდე, ოღონდ სხვანაირი თვითონებიც არის საჭირო ყველგან ვერიზამ მაგას რა. იმიტომ რომ იქ ჰაერობაა და ყველა პილოტია ყველაფრიანად ჟანგბადის იკეთებს, ნიღავს. აი ტომ კრუს რო უკეთია მიშენ იმფოს რო ხტება. მაგ მან რეალურად ეგა ჰალო ჯამპი ქვია მაგას რა ჰალო ჯამპია მან გადაღებული მართლა ხდება ის რა იობნუტია ყველაფერს თვითონ რო აკეთებს ხო სკაიდაივინგ ერია ეგეც და ჰალო ჯამპი ისეთი მაგრა ასწორებს რა მაგრამ საყოველთაოდ მიღებული ჯამპები არის 3000-დან 4000 მინიმალური აი სახურავებიდან რა თქვი ბიჭო აი ეგენი აი თვითკვლელები არის აი მაგას არაზრდოს არ ვიზამთ ხა მაგათ ბეის ჯამპინგს თუ დავაპირე ვინმე ან ვინგსუთითაც ფთაში წასვლა თუ დავაპირე და თვითფრინავიდან არ ხტები ესე იგი თავს ვიკლავ რა და ვიღაცებმა ჩემებმა უნდა მითხრა რომ აი ესმე კლდეებს შორს შედადიან და რაღაცა მან ჩემი ერთი ნაცნობიც არის დაღუპული უკრაინელი ბიჭი ძალიან კარგი ბიჭი ვისაც პარაშუტზე რჩევებს ვეკითხებოდი ცოტა ხანში შეეწირა ანუ ეგენი ძალიან საშიშია ბეის ჯამპინგი არის ძალიან საშიში, მართლა 50 მეტრიდან 100 მეტრიდან, როგორი რაღაცა იცი, პარაშუტი ხელში გიჭირავს. ხელში რა უჭირავთ, ხო? რეზერვი არ გაქვს, არაფრის პონტი არ გაქვს, გაიშლება, გაიშლება, არ გაიშლება, შეიძლება არ, შეიძლება დაკატრიალოს კედელს მიენართ, ხო? ძალიან რისკია რა, ძალიან ბევრი კვდება მაგითი და ეგ არ ღირს. მაგას არ ვაპირებ, ხო და თვითფრინავიდან ბედნიერება, ფრენა, დრო გაქვს და ასე შემდეგ რა. შენ ისიც ნანახი იქნება იასნად, Red Bull-ის დუბაიში რო გადაღებული, რაღაცა ისტრიბიცელები რო აცვიათ ტიპებს. ეგ რა არის? ბიჭო ხო აი დივაისი მაგ ეგეთ ძალიან საშიში არის ერთ-ერთი დაიღუპა უბრალოდ ძალიან არბაზდება ხოლმე ეგეთ რაღაცეები ზოგადად არა ეგ ესეთი არის მიიღებს სპორტის სახეობა რა მე ძალიანები რო აცვიათ ხო რო დაფინავე ხო რა ხო ზურგზე რო წევს ტიპი და რაღაც კი და მაგ რა იფობენ ძალიან კარგია მაგრამ მე ხაი დაივინგს ვინ ტუნელია კიდე იმათვის ვისაც ეშინია გადმოხტომის მართლა ვიტყვირავი კიდე ვისაც სისტემა ინტერესებს ქარის ტურბინა აუ შენობაში რა დაბლი და კიბერავს აუ ბიჭო რიგი იყო სადღაც ვიყავი რომელ ქვეყანაში ვიყავი რიგი იყო ძალიან დიდი და არ შეა ეხა ბარსელონაში ვიყავი და კირა შევიყვანე 4 წლის არის რა ბავში და მე გონა რომ შეეშინებოდა იმიტომ რომ გოგო არის ფიფანაი რაღაცა საყვალელი შინია ხოლმე რაღაცეების რა ბავში ისეთი ბედნიერი გაიქცა აი ვერ დავიჯერე რომ ესე გაუსწორდებოდა ბავში 4 წლიდან შეიძლება ბავშვებისთვის და ამიტომ არის ბედნიერება და პლუს ნამდვილი ფრენს ექსპერიენსი ნახე ამაზე ვარჯიში მოსულა, ანუ ეს რამე გამოცდილება ამაზე ვარჯიში. აა, всё. კი. ოღონდ ეს გადმოხტომის ვარჯიში კი არ არის, ეს არის ჰაერში შენი პოზიციონირების ვარჯიში რა. მაგალითად, დაშდომა რო შეძლო, მაგალითად, ბეკფლაიტი რო შეძლო, თითოეულ ხელის ამის გაკეთებას თავისი რეაქტის მოყვება რა, შენი მოძრაობა ხვდები? თითოეული ეგ ძალიან მნიშვნელოვანია, რო ხტები რა პოზიციაში ხარ, ეგენი გავლელი მაქვს. მაგალითად, ეხლა მე რო ვარჯიშობ ხოლმე უკვე 3 საათი მაქვს ვინტონაში გატარებული და რო ჩავდივარ იქ ტრენერს ვეუბნები, ესე ვარ, საერთო ნაცნობები ყოველას პატარა კომუნიტია და ყოველა ძმაო რაღაცა და მიდის მე ვარჯიში რა. აქ არ გვაქვს, ხო? არ გვაქვს, იმიტომ რომ ძვირიჯდება ეგეც ინვესტიციის პლანში, სადღაც საქართველოში გაჭირებაში მინიმუმ $1,000,000 მაინც ჭირდება, რომ ეგ მოაწყო. ნუ დღესღაც ეგეც და ისე 4-5 მილიონის ინვესტიციით სრულფასოვანი მინტუნელი გაკეთდება. აუ, არაში მე გპირდებით.
ადრე თუ გვიან აუცილებლად გავსი. ჯა, იმიტომ რომ აი ჩემ რაღაცა ბუკეტ ლისტში ცხოვრების საქართველოს თუ იქნება იმედი მაქვს ერთად მოგვიწევს. უეჭველი საქართველოს შენგარეში არ ვიზავ და კიდე სხვა სხვა გარეთ იყოს, მაინც შენგარეში არ ვიზავ, რომ სწორად გიდას მივდივარ თუ არა ხო ან მე მოსაძებნი ვიქნები თუ არა. შიდა რუკა გვაქვს დროპზონა, რომელიც ქალაქიც გინდა ყველაფერი გაგიძრობ, ქეთყვი რომ აქ მეტი აქ ფასიესა რაღაცა. ევროპაში საკმაოდ იაფია, დუბაიში მხოლოდ 500-600 დოლარი. ხო, რაღაცა 150-200 დოლარების თემა არის. ო, 200 ევრომდე ჯდება მაქსიმუმ ალბათ რაღაცა თუ შვეიცარია ხირს ხალხო მაგაში კუშის გადაყარა რო აი შენ საკუთარ ექსპერიენსში ცხოვრების აღმოჩენაში და იგეთ უეჭმას თუ არ გადაიხადე რა აა ყველაზე ფასეული გამოცდილებებია ვა self confidence შველი ძალიან მეピრა და დამეხმარა მართლა twitter წმენაში მაგ მომენტში ეხა უკვე მავიწყება ლანდ სკაიდაივერ როა მაგრამ არა არა ეგ არის ბაზარი არა ფიქრობ რომ ამეთ რისია ცხოვრებაში რაღაცა გეშინია ხო რაღაც ხეთ მოტოთი რო დავდივა შენ გონია სიჩქარე კაიფო ან რამითი უკვე აი როგორ გასახობა ხო დიდათ უკვე არა ხო რო ეჩვევი ისეთი პონდი მართლა ყველაფერი ერთადერთი ხეროდინასთან ვიყავი დრიფტის იმაზე კოლაბორაცია გქონდა დამპატიჟა ვიდეოში და რაღაცა მომენტში აი 100 რაღაცით რომ მოწყდა მოსახვევში წამის რაღაც ერთი წამით, ორი წამით ის გძნობა დამიბრუნდა. აი, რო ხტები ხომ მე და ეგ გითხარი რომ მეთქია ის წაუჭირე მეთქი ცოტა თქო რა, იმიტომ რომ მართლა სხვა გძნობა არის, ცაში ჰაერში ფრენა. დედა სპეციალო. მეც კარჩე შე სიტყვა. კაი, გავიდეთ ბოლოში. კარო საათიანი პოდკასტი გამი. ბიჭო, ხო, მე სუ საათნახევარი აქვს. ისე მგონია რომ რაღაც ავონდე. კარგად. არა, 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 კარგად მიდის. ჩემებზე გადავიდეთ რა. მე გუშინ დავტო, ეხა რა ვნახე ამ დღეებში, ერთ დღეში. მე ბაგრად არ გამოდი. მოდი ერთი იყოს შენი, გინდა ერთი ჩემი. დავაი. რა ფილმებზე საუბარი? თუ გინდა სერიალი, თუ გინდა ფილმი, თუ გინდა მუსიკა, თუ გინდა რავი, რაც გინდა რა. თქვი, წკავს ვიზავ. მე რაღაცა მაქვს, მე მგონი რა. ბიჭო, თუ ახლე ახალი რაც გინდა, არა, თუ ეხა ეს არის 98 პოდკასტი. მალე 100 დავკეცავ. აა ეხა რამდენი არის ნასკვამი ხო ხდები? თუ რაღაცა ისეთ გენიალურს ამოფრო იმსახურებს მე ასე თქმას და აიღოს მე ასე თქვა. არა, არ ვიცი, მე ვერ დავდებ. შეიძლება მაგ მემართულებებში იყოს რამე ისეთი დოკუმენტური რაღაცა სანახავი, აი ვისაც ეს სკაიდაივინგია რაღაც ეგეთი პონტი აინტერესებს და სიტყვაზე შენ ნახე, შენზე ქონდა გავლენა ეგეთ დოკუმენტურს ან რაღაცასაა გადაღებული ან ფილმია ან რაღაცა შეიძლება ეგ დატოვო რა. ხო, ანუ კონკრეტულად სკაიდაივინგზე ზოგადად ხატულები თუ დოკუმენტურები ნაკლებად არის, მაგრამ რამდენიმე რო ვთქვა და მე რომელიც გინდა ეშაფი. დავა, ეს ვინა? ერთ მაგარი სტუმარებას. ერთიც ეს მესამე სტუმარი და ახეთი ვინა ხარ? ა პეპელა. აცა მიყვანოს რა. მოდის რა, ჩაქცერ მერე. აიცანით. ზვიადი დავარქვათ, იყოს ზვიადი. ბიჭო, ფილმების და სერიალების გუთით მე პირადად ძალიან მიყვარს რაღაცა ისეთი ტერორისტებთან დაკავშირებული და პლუს რაღაც აქედან სამსახურების ისინი არის და დამოუკიდებლობა ამიტომ ჰოუმლენდი მგონია მანდ ერთ-ერთი ძალიან ისეთი ტოპი იქნებოდა იასნა ეხა და პლუს ერთ ვიტყვი კიდე არ ვიცი ეგეთ შეიძლება იყო მაგრამ ამას წინ უყურე Netflix-ზე ფორმულა 1-ზე სენას დოკუმენტურს რომელიც ხო არტონ სენა რომელიც ამასაც საკმაოდ ისეთი ცხოვრება ჰქონდა. ბიოგრაფიული ფილმია? დოკუმენტური არის მრბოლელზე, ფორმულაებს არ ყურებ ზოგადად ძალიან. ხო, ძალიან და ეხა ესე პირადად არის, როგორც ყოვი ვაფშე მანქანებში სტუმრებში ვაფშე მევასება და ეს იყო მრბოლელი, რომელიც იყო ტოპი პირველი ერთ-ერთი ასე შემდეგ, ასე შემდეგ იქ ძალიან ბევრი თემა შუმახერთან იმართებოდა და ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან ცუდად დაასრულა რა და მასე არის დოკუმენტური ფილმი, რომელიც ძალიან საინტერესო და უცვლელი სანახავია რა. აუ, ფორმულა 1 რო ჩაწეროთ ალბათ ნახავთ კონკრეტულად ჩემი სახელი. ნუ დღეს ჩამიგდო რა მნიშვნელობა აქვს? დღეს ღამე მივწერე, ჩამიგდო, თქვენ ახლა მეორე დღეს ნახულობთ ამ პოდკასტს, მე ხომ მიყრით ვარ ყოველთვის და გუშინ ჩამიგდო და აი ეს არის. კაი, ეგეთი არაფერი არ დატოვებულა. აი, მაშინ მოდი მეც დოკუმენტურს დაგიტოვებთ. იმ დღეს ვეჯექი, უბრალოდ ბაკურიანში რო ვიყავი, ძალიან ბევრი დოკუმენტური ვნახე რა. და ისეთი, ხო, ისე ჯერ ტოპებს რო ეძებ, მე რე ავტორიტეტულ ტიპებს რო უსმენ, რომ იმათმაც შეაფასონ და კაირევი იყოს. სცენა ქვია. რა ქვია სცენა? არა, სცენა, სახელი ანუ მოგოლელის რა. აა, всё, ოკეი. Ну, მოკლედ ეგ არის. აა, მე დაგიტოვებთ ბიჭო, რუსულად, ქართულად რამდენად ზუსტი თარგმანია, ინგლისურად როგორ მოძებნოთ, არ ვიცი, ეს არის BBC-ის თუ არ ვცდები, დოკუმენტური ფილმი დედამიწაზე. ქვია ესე, Дом свиданиас планетой, ანუ სახლი პაემანი, ესე რა ქვია, პლანეტასთან.
დაახლოებით როგორი რაღაცა არის, იცი? მთელი ლეიტმოტივი და პონტი არის, რომ ადამიანი რა რესურსაც მოიხმარს, როგორ ენძრევა პლანეტას რა და რატო ენძრევა და რა რესურსია ეს. ხო, რა და ჯაჭვური რეაქცია ასე შემდგომ. ანუ ეგეთი ბევრი მინახავს, ანუ ბევრი დოკუმენტური მინახავს, მაგრამ ვიზუალიზაცია არის ცოტა ბარაკას დონის, ანუ არნახული შედევრულ კადრები, ანუ ერთე სანსარაში იყო ეგეთი დერსკი კადრები და ბარაკაში და თხრობის მანერა არის ძალიან საინტერესო. ანუ ძალიან საინტერესო და ბოლოს როგორი მითხარდება, იცი რომ მოყვება იქიდან რა, პლანეტის შექმნის ისტორიიდან, ანუ აი დინოზავრებიდან მოყოლებული დღეს, აი ინდუსტრიული როა ყველაფერი და რატო ხდება და ასე შემდეგ და ბოლოს არის ძალიან პესიმისტურად მიდის მთელი ფილმი, ეს დოკუმენტური, აი ძალიან პესიმისტურად, რომ თავს გრძნობ დამნაშავეთ, თან ხვდები რომ დაგენძრა, ანუ 10 წელიწადში, 15 წელიწადში დაგენძრა, მაგრამ ტიტრების დროს გეუბნებიან, რომ არის ჯგუფი ადამიანების, არის სოციუმები, არის ქვეყნები, სადაც ნაბიჯები იდგნენ, წინ გადაიდგა და აი რა შეიცვალა. და როგორ წნარდები, იცი, მაგრამ ხვდები რომ გლობალურად ძალიან ბევრი რაღაცა ცუდი და გამოსასწორებელი, მაგრამ რაღაცეები იცი რატო გისწორდება, შენს თითქოს პოულო პასუხს შენ რა უნდა გააკეთო როგორც მოქალაქე? ვითი უშველო, ესეც ვითი უშველო, იმიტომ რომ იმდენ თემას ასკდები, რომ ერთი პატარა ადამიანი ხარ და შენ როგორ უნდა დაეჯახო გლობალურ დათბობას სიტყვაზე ვერ ხვდები და იგი გეუბნებიან, აი ესე. ასე რომ ეს დოკუმენტური აღწერაში ლინკს ჩავაგდებ, იმიტომ რომ თუ ვერ ნახე iMovie-ზე რაღაცაზე, YouTube-ზე დევს, მე YouTube-ზე უყურე, რუსული თუ იცი, თუ არა და ინგლისური ტიტრებითაც იქნება, ბატონო. შვენები. მაგრამ მაინც შეუქცევადი პროცესი მგონია მე. იქ როგორ არის, იცი? არის პროცესები, რომლებიც უკვე შეუქცევადია, მაგრამ დაკონსერვებადი არის. და ეგეც გვაწყობს. ანუ დაკონსერვებადი კი არა, შექცევადია, მაგრამ ადამიანები არავის არ შეწყვეტენ მაგას ამხელა ინდუსტრიები და ფულები შორის. ანუ დროის პერსპექტივაში შექცევადენ, ჩვენ თუ ვერ მოვესწარით, ეგეც შექცევადი ხო ხდები. ოდესმე 1000 წელიწად შეიძლება რაღაცა შეიქცეს, მაგრამ 1000 წელიწადში ჯერ ჩვენ ვიქნები თუ არა ეგეც საკითხავი. აქ არის რომ რაღაცების დაკონსერვება ამ ეტაპზე შეიძლება და არ არის დამღუპველი ეტაპი უკვე რა. ანუ შეიძლება რომ სიტყვაზე რაღაცა პონჩი გამწვანებას ეშველოს თუ დააკონსერვებ, იმიტომ რომ თვით აღდგენადია რაღაცები შორ პერსპექტივაში და ახლო პერსპექტივაში. მოკლედ, ნახეთ რა, ძალიან საინტერესოა. მადლობა ბრაზამ. პირიქით. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან გასწორ რა. ზუსტად ისე რომ გასწორდა. ხო, მე არ ვიცი, მე ზოგადად აი რაღაც ბევრი ლაპარაკი წინასწარ აუმეზარება ხოლმე, იმიტომ რაღაც, მაგრამ მაგრამ წინასაც ეგ განცდა მქონდა რომ აუმეთქი, ხა იმდენი ხანი ვილაპარაკოთ, რაღაც თითქოს ხასიათზე, მაგრამ აი მაგრამ გასწორებს შენ თავად დაჯდება კაცო. ძალიან სასიამოვნოა. მეორე წრე დავიწყე, როგორც მივხვდით, უკვე მე რამდენი ადამიანი გავამეორე. არ არის გამორიცხული მესამე და ციხილო თუ სურვილი გექნება? მესამე წრეზე რა რაღაც სახლი თუ არა სპარამი. რაღაცა ყოველთვის იქნება, რაზეც შეგვიძლია რომ გავშალოთ. მადლობა, წარმატებები, აგეშენებინოს როგორი გინდა, გეცხოვროთ მთელი ცხოვრება ბედნიერებს და რავი, კიდე სხვა ხომალდებს აგეშენებინოს. მე გადმომახტუნე, ადრე თუ გვიან უეჭველი, მინა უნდა გადმომახტუნო. თქვენ რა ვიცი, მადლობა რომ ჩვენთან ერთად გაატარეთ ეს თითქმის 2 საათი. გეტყვით რომ არხის გენერალური სპონსორი კონტენტის წარმოდგენი არის აჭარა ბეთი. მე დაგემშვიდობებით, ეს ხო დღეს დაიდო. ვეცდები კიდე 2-3 დღე შეიძლება ხვალაც დაიდოს პოდკასტი. ანზე ხარ რა მაგარი ვარ? მაგრამ სტუმარს ველოდები, არ არის საქართველოში უნდა ჩამოფრინდეს თუ რეისმა დააგვიანა. მაგ შემთხვევაში შეიძლება 2-3 დღე და მე ჩადგება ისე მწყობში. მაპატიეთ რომ ეს ყველაფერი არ ხდება მაყურებელთან ერთად. ღია პოდკასტი ფიზიკურად ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ ეხლა ექსტრემალურად ვიღებდი სექტემბრიდან ისევ შაბათკვირას ყველა პოდკასტი იქნება ღია. აღწერაში არის ლინკი, ჩვეულებრივად შეგიძლიათ დაესწროთ. ასე რომ ტრადიციულად, სულ ყველას. სულ. დანელიადან ხარ, ჩემგან ახარ თუ გამლელი ხარ, ვიღაცა ხარ, გაკოცეთ კისერში. მადლობა, მეგობრებო. არა, სერიოზული პოდკასტი.